შუადღე ლაივში და ვისა ქალბატონებო და ბატონებო დადგა შაბათი დღე და ესე შემოგივარდით ტელეეკრანებზე მე ანა და არაჩვეულებრივი სტუმრები რა კარგია რომ ის აღარ ჩანს კაცში საშინლად იქცევა ეს ყველგან იქნება დღეს ანუ დღეს როგორი მხიარული და კარგი გადაცემა გვექნება მაყურებელი უკვე ხდება დაწყვეტილი გადახიარული და საინტერესო ხო მხიარული და საინტერესო კი მაგრამ ისეთი გადაცემა გვექნება რომლებზეც ფსიქოლოგები ყველა ეთერში პოდკასტი იქნება ეს თუ არ ვიცი რაღაცა ყველგან ჟღერს ეს თემა და არ კარგავს აქტუალობას რა თემა მაინც როგორც მოხალისეები ეძახიან ხოლმე generation gap და მაინც რა თემა რო ვიცი რა თემა და მშობლების და შვილების ურთიერთობა მამათა და შვილთა თუ არა ნუ დედათა და მამათა რა თერგდალეულებზე გვექნება სიამოვნებაში ძალიან სერიოზული თემა საერთოდ არ არის აღლიცინო თემა ეს თემა იმიტომ რომ საკმაოდ პრობლემაა მე რატომ მოვიყვანეთ იმიტომ რომ ეხლა მაგ გლიცინიდან გადაგრთავთ სერიოზულობაში და ვაყურებელი როგორც იქნა ნახავს რუსკამაყაშვილს სერიოზულს შანსი არ მაგვიცი შანსი ნოლი ჩვენ სტუმრები წარმოვადგინოთ კი არ ჭირდება დიდად წარდგენა მაგრამ მაინც წარმოვადგინოთ ჯერ ვარ უზომოდ ამაყი რომ მსახიობების გარემოცვაში ვარ და არა მარტო მსახიობების არაჩვეულებრივი ფსიქოლოგი ყავს ასევე ქეთი გვასალია გიორგი კალანდარიშვილი ეკა ნიჟარაძე და რუსკა მაყაშვილი არიან ჩვენი სტუმრები გამარჯობა ესე იგი უმცირესობაში ვართ ეხლა შენ როგორც ფსიქოლოგი მე ჩვენ როგორც ფსიქოლოგი როგორც ფსიქოთერაპევტი და ნიკა ვაბიდი ხო და მაყურებელი ხარ გვარდავთ კარგად ახსნათ კიდე რაზე ვსაუბრობთ დღეს დღეს ვსაუბრობთ ხო მშობლებზე და შვილებზე გავლენაზე კი ბატონო კიდე მიკარდათ ხო არა ვსაუბრობთ მართლა იმ მშობლების დამოკიდებულებაზე შვილებთან როგორი მშობლები ყავდა ჩვენ როგორი მშობლები ვართ ჩვენ და აი რა გავლენას ახდენს აი ეს ბავშვობის რაღაც რაც შეიძლება მე ტრავმად იქცეს ხო უკვე მოზრდილ ასაკში შენ როგორი მშობელი ხარ მოდი სანამ ალბათ ფსიქოლოგთან ერთად გავარკვევთ სად გადის ზღვარი მკაცრ და ტოქსიკურ მშობლებს შორის ხო მართალია? კარგი და ნუ მომისმინე რა გითხარი. რა გიკითხე? როგორი მშობელი ხარ მაინტერესებს. გადასარევი. გადასარევი რას ნიშნავს? კაცრი. იცი ყველა მშობელს გონია რომ კარგი მშობელი არის და არა სინ კაცრეზე მაგა. დაურეკე და კითხე. აი ეს მოკლედ მოგიჭრა რა. აუ არა. არ კაცრი არ არის მე გეტყვი. აბარცი. მისი შვილი ჩემი ნაცვლულია, ამიტომ კაცრი ნამდვილად არის. იცის. კარგი, შენ თვითონ როგორი მშობელი ყავდა? მე გავიზარდე ისეთ კარგად დაფიქრდი თავისუფლებაში, არა მართლა, არასდროს არ მახსოვს რომ რაღაცაში შეზღუდული ყოფილიყავი, ყოველთვის მქონდა საშუალება რომ არჩევანი მე თვითონ გამეკეთებინა ცხოვრებაში, სწავლა იქნებოდა ეს სამსახური არ აქვს მნიშვნელობა, არიყვნენ კაცრი მშობლები, კარგი მშობლები იყვნენ, თუმცა მამა ჩემის ესეთი ერთი გამოხედვა მახსოვს, გამომხედავდა ხოლმე და მე ხმამაღალი სიტყვა არ მახსოვს. ხო, აი ერთი გამოხედვა საკმარისი იყო. ხო. მე მგონი კარგია, რომ ბავშვს რაღაცნაირად მისცე თავისუფლება და არჩევანის საშუალება და მაინდა-მაინც რაღაც ჩარჩოებში არ ჩასვა და არ მისცე მიმართულება, იმიტომ რომ ეს როგორია რომ შენ მართალი ხარ ამ შემთხვევაში, სხვა თაობაა და შეიძლება არასწორი იყოს იმ მიმართულების მიცემა. ხო. ნუ რას უკაცრავა და გამარჯობა ძვირფას სტუმრებო. გამარჯობა შემონიკო. საიდან დავიწყოთ? საიდანაც გაგიხსნა? აი კიდე რა ესე წამოყე. ჩვენ კი არა, თუმცა მე და შენ რამდენი გოგო და ორი ცალი რაღაც. ჩვენ ვართ უმცირესობაში. ეს მეტი ხარ. არა, გადავიდე. შემოდი ბიჭო. გადავიდე. საჭირო როტო საკეთე. კი ბატონო. ეგა დაიწყე? მე? რავი, ისეთ რა დავიწყე. ხო, რა ვიცი, დავიწყებ. როგორ გაიზარდა? სიმკაცრეში გაიზარდა? ვაიმე, საშინელ ტერორში ვიყავი მართლა. დედა ჩემი იყო ძალიან კაცრი. ოღონდ იცი რას ეხებოდა, ეს აი დავუშვათ სადმე წასვლას. ნუ გვიან ისაც არ მოვდიოდი ხსა 12 საათზე მეტრო იკეტებოდა და მგინდა არ გინდა სახშინო ყოფილი ხოლმე. ძირითადად არ მიშვებდა. არ მახსოვს რომ მე მეთხოვ არა მეგობართან დავრჩევიდე, გთხოვ და გამორიცხული იყო. გვერდზე სადარბაზოშიც კი თუ უნდა ავსულიყავი ლიფტით მეგობართან მაცილებ და მე მხვდე აი რა ვიცი ცოტა შიში ქონდა ალბათ
ვინმე არ დამხვდეს, სად არ, ნუ ეს რაღაც ესეთი ამბები იყო მაშინაც და 90-იანების ბრალია. არა, მანამდე უფრო 90-იანებში უკვე მე თვითონ გავხდი დედა და უკვე რაღაცები შეიცვალა, მაგრამ იქაც უფრო გამკაცრდა სიმართლე გითხრა. მართლა? ხო. და მაგრამ ძალიან ბევრ რამეში აი შენ რასაც ამბობ, მაძლევდა თავისუფლ პროფესიის არჩევაში ძალიან ბევრ რაღაცაში გვერდზე მედგა და იყო ძალიან პროგრესული და ეხაც ეგრეა. ეხა გახდა 85 წლის 15 მაისს ქონდა დაბადების დღე. და ულოცა. ნუ აი მე სხვა შორის აი ახალგაზრდაც ბევრი არ ვიცი, ვინც აი ესე მსხარტად და ძალიან პროგრესულად აზროვნებს რა, იმიტომ რომ ყოველთვის დგას ახალგაზრდების გვერდით ყველაფერი მოსწონს მათი ძირითადად და ეს ძალიან დიდი ბედნიერება ჩემთვის და ჩემი რას ხშირად არ ხდება, იმიტომ რომ სიმკაცრე რეალურად ყოფილა რაღაცა შიშისგან გამოწვეული როგორც ეხლა ხვდები, ხო, როგორც ეხლა. მაგრამ აი რამე გავლენა მოახდინა ამ სიმკაცრემ? გავლენა მოახდინა ის, რომ მე ჩემ შვილებთან ეგეთი მკაცრი არ ვიყავი და თუ დარჩენა უნდა და მეგობართან ვტოვებთ, რომ ჩემ შემთხვევაში ვუტიროდით და რატო აი ის რო რჩება მე რატო არ შეიძლება დავრჩე რა. ნუ რაღაც აი ეხლა რო უყურებ ამ გადასახადს რაღაც ელემენტარული რამეა, მაგრამ ნუ ბავშვს უნდა ხო მეგობართან დარჩენაც უნდა და გიждდებოდი კალათბურთზე და ნუ ჩემ თინეიჯერობაში ძალიან პოპულარული იყო და სულ დავდიოდი სპორტის სასახლეში, ესეც იყო აი როგორი ამბავით, რომ აი მიმაცილებდა და მე ხვდებოდა, ოღონდ უკვე რო თვითონაც რო გრძნობდა რომ უკვე მე რაღაცა ბიჭებს ვებრანჭებოდი რაღაცა ახლა პირდაპირ ესე აღარ ჩდებოდა, მაგრამ დახლობს სესილე თაღაიშვილი რო დასდევს აი ხედავდი რომ ეს რაღაც ვლანდავდი რომ აქ არის და ძართული ეს ამბავი. და რა გავლენა იქონია მაგან შენ ცხოვრებაში? მე აი გურ გაიზარდე, გაიქეცი მარტო. იცი რა, გავიქეცი, სად გავიქცეოდი 90-ში, სადღა გავქცეულიყავი. გავთხოვდი, გავაჩინე შვილები, ეგ იყო ჩემი გაქცევა, მაგრამ მანამდე სამკეთრო ჩავა. ხო, ერთგვარი. მანამდე აღმოჩნდი ამერიკაში სასწავლებლად ქორეოგრაფიული რო დავამთავრე და ქორეოგრაფიულზე მინდა ვთქვა ორი სიტყვა, მე ძალიან მოწესრიგებული ბავშვი ვიყავ, ანუ რეალურად არ იყო იმის საჭიროება, რომ მე რაღაც წნეხში მოვეხვედრებინე დედაჩემს, იმიტომ რომ არ ვიცი ეგეთი დავიბადე თუ მე ამ ბალეტმა მომცა დისციპლინა, აი როგორ იცი, ამზადები, ხო, ბალეტი მგონია რომ ეს რაღაცნაირი რთული პერიოდი რა, ნუ გულისხმობს რომ შენ უნდა გააკეთო ის რაც უნდა გააკეთო და ამას ვერ გაექცევი. იმ მომენტში შეიძლება დასაზარიც არის, აუ მეზარება, ფეხი მტკივა, პოანტები შუზე ჩავიცმე მდოს უწყულებში, მაგრამ ამას აკეთებ, იმიტომ რომ ეს უნდა გააკეთო და სამომავლოდ ბევრჯერ მithქვავს ცხოვრებაში, რომ ეს ძალიან გამომადგა და თუ არ მე ესეთი როგორიც ვარ, ეს არის ალბათ ერთ-ერთი ძალიან ლომისწვილი ბებია ჩემს, ხო, ბებია ჩემმა შენიშნა ჩემში რა მონაცემები. ოღონდ არა, მანამდე სკოლაში შენიშნა შენში მონაცემები თუ თვითონ ბალეტის მოცეკვავე იყო? თვითონ დადიოდა ბალეტზე ბავშვობაში და მაგრამ ბებია ჩემამდე არა, კარიერა არ გაუკეთებია, დადიოდა და ეხლა ხო იცი, ხშირად არის ის რომ მშობლების ბებიების კი და მე აიძულებენ რომ ხო, არა, საბედნიეროდ ეგ წნეხი ჩემზე არ იყო. მანამდე ჩემი ფიზკულტურის მასწავლებელი ჩემი ფიზკულტურის მასწავლებელი სკოლაში იყო ქალბატონი მაკო ახვლედიანი, არაჩვეულებრივი ქალბატონი ელენე ახვლედიანის და ან მესამე კლასამდე ფიზკულტურას მასწავლობდა მაკო ახვლედიანი, ეს იყო აი არ ვიცი ფეერვერკი ნამდვილი და ჩემ კლასში იყო კიდე ორი უნიჭიერესი გოგო, ტანმოვარჯიშეები და აი ქალბატონი მაკოს გვით გავდა რაღაც ცეკვას, ხან ელენე ახვლედიანის სახლ-მუზეუმში ეს დავყავდით და მოკლედ პირველი აი რაღაც ნიშნები რომ მე მონაცემები მაქვს და ბალეტისთვის გამოვდგები იყო ეს და ნუ მე უკვე ბებია ჩემმა ითავა ეს ამბავი, პარალელურად მუსიკაზეც დავდიოდი და ნუ იყო რა იმეცადინე რა, ნუ ძალიან რთული მოკლედ რა და
რაც შეეხება იმას უკვე ჩემი შვილების მიმართ მე ბევრად უფრო რბილი და ლოიალური ვიყავი და ვარ, მაგრამ თუ გავბრაზდი ტრისას. დღემდე იცი როგორც აი თეა ხო და სიმართლე გითხრა, მაინც ინდივიდუალურია ეს ყველაფერი რა, იმიტომ და აი ვერ გაიგებ რთულია გასაღების მოძებნა მე ხა ბებია ვარ უკვე შვილიშვილები მყავს და აი აქ ცოტა გავიჭედე, იმიტომ რომ მაგალითად დედაჩემი ბევრად კი არა და აი შვილები რო გავაჩინე, იქ უფრო გამკაცრდა რატოს ქუჩებს მიმართ, იმიტომ რომ წინა პლანზე გადმოვიდნენ ჩემი შვილები და მე უკვე გავჩოჩდი, ჩავიჩოჩე და აი იყო რა აი ბავშვები დედა უნდა იყოს სახლში, უნდა მიხედა და ამ დროს მე მუშაობდი, სწავლობდი ჯერ ინსტიტუტში, გავაჩინე მე მუშაობდი და ეს ჩემი შვილები სულთან დამყავდა, ეგეც იყო ხო ვერ ტოვებდი ვერსად და ჩემთან ერთად გავიზარდეთ. ეხა უკვე გუშინ მეუნება რომ შენო თინასთან ძალიან კაცრი ხარ, თინა უკვე შვილიშვილია ჩემი, დედა ჩემი შვილთა შვილი და სულ მინდა უთხრა რომ გავახსენო თვითონ როგორი კაცრი იყო ჩემს და ჩემი ძმის მიმართაც, ორივეს მიმართ ძალიან კაცრი იყო. ეხა კიდე ისე მსუბუქად ყვები მე ამას ყველაფერს. და ეხა შენი შვილს მაძლევს რომ შენ თინასთან ხარ კაცრი და თინასთან რა ხდება იცით რომ სხვა თაობა, აი ძალიან ბევრ რამეში განსხვავდებიან უკვე ახლანდელი ბავშვები და მე მაინც წინა საუკუნის ქალი ვარ და სულ ვცდილობ რომ დავეწიო და ესე იგი ხან ვეფერები, ხან უბრაზდები და აი რაღაც ვეძებთან ისეთ ასაკში უკვე 12 წლის არის ნელ-ნელა უკვე რაღაც მოზარდი ხდება თავის ხასიათით, თავის რაღაც სურვილებით და მოკლედ ძიება ამ შემთხვევაში ძიებაში ვარ, იმიტომ რომ აი თინეიჯერების ასაკში შემშულებთან არ მქონია არანაირი პრობლემა, იმიტომ რომ რაღაც ნუ ვიხსენებთ ხოლმე, მეუბნები რომ არა, ეხა ეგ ესე არ იყო და ეს მაშინ ესე არ იყო რაღაც და უფრო მარტივად გამოვიარე ამის თქმა მინდა და ეხა უკვე ღელავ. როგორც ბებია ამ შემთხვევაში. რაღაცა ძიმეცადია. მაინც მსუბუქად ყვებიო ეგ ამ თქვა და ეხლა მინდა რომ არა მსუბუქად მოყვეს. ყველანაირი სიმართლე. რაც გინდა შეგიძლია ყველაფერი მოყვე. მოიცა ჯერ მითხარი გვიყურებს? თამარ მაყაშვილი მოვიკითხოთ. ეხლა მომწერა და სპეციალურად არ ვთხარი რომ გამორთოს. მე დაიწყებ კარგი ხა ეს სიმართლეა, რატო იტყუები? ხო და არა ხა ანუ პრინციპში სანამ ვიტყვი იმას რომ ძალიან მკაცრი იყო, ხო, ანუ აი ისეთი მკაცრი იყო, რომ აი ვერც ხსნი, ანუ ყველაფერში ხო, ვინც იცნობს ვერავის ვერ წარმოუდგენია. მიუხედავად იმისა, 17 წლის იყო მე რო გამაჩინა, 19 წლის ასაკში უკვე ორივე ვყავდით, წარმოიდგინე. აი დედაჩემის სითფო და დედაჩემის რაღაცა აი ცოტა მოფერებითი, ისე ნახე ჩემ ძმაზე რა, 38 წლის რო იყო გააჩინა და ბავშვი მაიყვე დედუკე რაღაცა რო თქვა. ხო, ჩაი და მე წარმოიდგინე ამ ხელა ჯორები ვიყავით მე და ნინოსა და აი ელიზბარისთვის ყველაფერი შეიძლებოდა. ხვდები? ანუ გვიან დაძინება ასე და ის სულ მარტო მაგას ვაძახებდი ამ ხელა ქალი ახლა ნუ აი რაზე უნდა სდიო პატარა ბავშვი აი მართლა ზაფხულში მე და ნინოსა ლოგინში ვიწაკით 7 საათზე. ზაფხულში ანუ რომელი საათია? ის ამ 7 საათზე იწყება ცხოვრება. აი ფასანაურში რო ვისვენებდით, ბავშვები რო გარეთ ეზოში დარბოდნენ ტურბაზას ეზოში. ჩვენ 7 საათი მე და ქვითინით ვიწაკით წარმოიდგინე. ბანჯგვიანებიდან. ანუ არ შეიძლება არ ფეხის გაპარსვა. ზუსტად ეგ დეჩებსაც ხო. 13 წლამდე თუ 14 წლამდე მაბანავებდა. ანუ წარმოიდგინე რა სიმაღლე, ანუ ხო არ ვარ დაბალი. და მე და ჩემი და ძალიან მოწყენი და მე აბაზარაში ვიდექი და გვაბანავებდა. წარმოიდგინე, უფლება არ მქონდა რომ მე თვითონ დამებანა. აბა ერთი წვიანი არ მოჭა. და დეტალს გამოტოვებდი და მაგიტო. არა, ნუ აი 13 წლის, ეხლა 13 წლის გოგოები დიდები არიან საერთოდ სხვა. და ჩვენ ანუ ოღონდ სიმაღლეშიც ვიყავი გაზრდილი, ხო ხვდები? ანუ არსად ესე წასვლა არ შეიძლებოდა არსად. სადღაც რო ჩაბაბარე, მაშინ გაგვიშვეს პირველად მარტო, სადმე. მართლა. სადმე, მაგრამ სანამ ჩავაბარებდით კიდე, მაგრამ ძალიან უცნაური ის ქონდა, ანუ სწავლას არ ეხებოდა. აჰა. ანუ არ მიკეთებია არაფერი ჩაბარებამდე, საერთოდ წერა-კითხვა არ ვიცოდით, არც მე და არც ჩემ ადამ. მაგრამ აი ამას ყურადღებას არ ექცევდა რატომაც და ძალიან ვიცოდი სკოლაში, ძალიან სულ გამოძახებებზე სულ იძახებდნენ დედაჩემს, სულ დირექტორთან იყო დაბარებული, ესე ამოძაჯდებოდა ხოლმე, კლიპს ამოიღებდა ხოლმე და ესე იკლიბავდა ხოლმე და ესე ისმენდა ხოლმე ჩემზე რაღაც ანუ იმეებს რა, ჩივილებს რა, ეს გააკეთა, აი მიუხედავად იმისა, რომ აი ეგეთი მკაცრი იყო, არ მეშინოდა აი ამ კუთხით, იმიტომ რომ ვერ ჩხუბებოდა მაგ კუთხით. მე ანუ
მეჩხუბებოდა ძალიან, მაგრამ რატომღაც ანუ ამას მე თვითონ ვერ ვაკონტროლებდი, ხვდები ამ ჩემს სიცილქეს და ამ ჩემ რაღაც გაუგებარ მდგომარეობას, რომ საერთოდ არ ვჩერდებოდი. ეხლაც ეგ იგრძელდება და ღმერთის სამაგეროს მიხვდის, ილია მყავს 4 ხმაგი. ხო და სულ ფიქრობდი, რომ აი რატო ატარებს ამ ჩემ წერა-კითხვის უცოდინარობას და აი ჩემ გაცდენებს და ანუ ხარას ვაკეთებ და ისეთ რაღაცებს ბედავდი. და მე ჯაბარების დრო რო დადგა, ესე მომიტრიალდა და ხო გიყურეთო ეს წლებიო. ეხლა ჩემი ძერი დადგაო და ჩვენ ცხოვრებაში ერთი წელი ჯოჯოხეთად გადააქცია. ანუ ისე ჯოჯოხეთში გაგვატარა, რომ საერთოდ ანუ მოგვამზადებდა და იმიტომ თეატრალურში ვაპარებდი და მე იქ ვერ გამოჩნდებიო, მე იქ ვერ ვათქმევინებ, რომ თამარა მაყაშვილის შვილები მოვიდნენო ჩასაბარებლათო, მე იქ ვერაფერს ვერ გავაკეთებო და ეხლა მოემზადეთო და ანუ ჯოჯოხეთად გადაგვიქცია. მართლა სახლიდან მასწავლებიდან თავიდან ვისწავლეთ წერა. ანუ ერთ წელიწადში გაიარეთ 12 წელი? წელიწადში გაგვატარა, მართლა ოღონდ არ ვამედებ. ჩვენ ბანჯგვლიანები ჯერ კიდევ ბანჯგვლიანები 18 წამდე ანუ სანამ ჩავაბარებდით არ მქონდა გაპორტის უფლება არც ფეხის არც იღებს. ასე თავი მე მოგიკვდის თქვენ რა გაგივლიათ ხო ჩაიხუტე რაღაც მომენტში აი კოკაკოლის დალევა არ შეიძლება რა ჟუაში იყო კოკაკოლა ხო ანუ აი სადმე მეგობრებთან ერთად გასვლა არ სად არ გვიშვებდა მარტო მასწავლებლებთან ერთად ესე დავდიოდით კოკაკოლა თბილი კოკაკოლაც არ შეიძლება და ნაყინზე ხო არ არის ზედმეტი ხმა დაგიждდებაო ანუ სადმე გასეირნება მეგობრებთან ერთად კუსტბაზე ანუ საერთოდ ხალხო არსად არ გვიშვებდა ანუ ჩვეულებრივი ჯოჯოხეთი ანუ შავი წერტილი ანუ რომ ახსენდება ეგ პერიოდი ასე ტიროდით ხოლმე მე და ჩემი დედა თან ანუ ამდენი ხანი რომ არ სწავლობ არაფერს რო არ აკეთებ აი ტვინი გაყინულობ და ვერ მიმახსოვრებდი ვერაფერს სანამ ეს და მართლა გამოსაზე გაგვიშვა 40 გრადუს სიცხეში კარგოტკებით ანუ მართლა გეუბნებით ანუ კარგოტკებით და გაეშვი იმიტომ არ გამოჩენილი იყო ბანჯგვლები ხო თან არაო გამოცდაზე რომ შეყოლო ფეხი არ უნდა გიჭამდეს კანი არ უნდა გიჭამდეს ამაზე მადლობას გეტყვი და ჩვენ მედენიუზა სოელები მაგრამ პორგოტებში მივედით გამოცდაზე და ჩავაბარეთ სამაგეროდ კარგად კი კარგად ჩავაბარეთ ძალიან მადლობა ანუ შედეგი გამოიღო შედეგს იღებდა ყოველთვის ყველაფერი ანუ არც ერთი წამი მე რაღაც ტრამვა არ მაქვს ხო კი ჯღავდი და ვტიროდი 7 საათზე პატარა ბავშვები რო ამის გარშე ტრამვები არ მიგიგია ანუ ძალიან უცნაურია იმიტომ რომ ეთყობა რაღაცა იქ მიიღე და ვერაცნობიერე ამას მე რკეთის გითხავთ. არ ვიცი, ვასწავლებ თუ არ ვასწავლებ. მარტო ის მაქვს რომ ადლიერი ვარ დედაჩემიც. ანუ არც ერთი წამი კი ვაძახებდი რომ ელიზბარი რატო არ ძინავს ახლა ელიზბარ 7 საათზე და მე რატო მეძინა 7 საათზე 37 წლის ასაკში. კი ვეკითხები, მაგრამ ამას სულ ხუმრობაში ვატარებ. ანუ არც ერთი წამი არ მაქვს ის რომ ღმერთო, იმიტომ რომ ნამდვილი ბავშვობა მქონდა რა, თავისი ადრე დაძინებით, ადრე გაღვიძებით, სკოლაში ანუ ყველა ეზოს კულტურით ხო ხვდები ყველანაირად, ანუ არც ერთი წამი არ მახსენდება რაღაც ტრამულად რა ჩემი ბავშვობა, პირიქით ძალიან ბედნიერი ბავშვობა მახსენდება თავის ყველაფრით, აბსოლუტურად. და ამიტომ მადლიერი ვარ, ესე მითხრა, ესე თქვიო და ესე ვთქვი. მე გეტყვი, რატო გაწიდებდა 7 საათზე ხა, წარმოიდგინეთ, მე რო ჩავაბარე ინსტიტუტში, მე და თეი. თვითონ გულავდა მე რა. დედაშენი მე ხუსელები ვარ და თქვენ უკვე იყავით და ჩვენთვის ეს რა შოკი იყო, იცი რა, თამარა მაყაშვილს 2 შვილი ყავს, პირველ კურსზე ვარ, იყო აი სადახავად დავდივარდი. რომელია და რა ხდება. აი ამას 2 გოგო ყავს და გაძინებდათ ადრე, იმიტომ რომ თავის პრაივეტ დრო ჭირდებოდა ცოტა. ეგ ზუსტად ვიცი მე, იმიტომ რომ აი ბავშვებს რო დააძინებ, აი ხო არის აი რაღაცა და ნუ ხა თვითონ შენი თავისთვის გცალია მე. ხო, აი რაღაც შენია ეს ცოტა ხანი გაქვს, რამოდენიმე საათი, იმიტომ რომ შენ თვითონს გეძინება, ადრე დგები ბავშვებთან ერთად, ხო? მაგრამ გინდა ეს რამოდენიმე საათი გამოიყამე და ამართლებს გაამართლა იმასაც ვერ ვიტყვი რა აბა ეხა ჩქარა მაქონდა ხვდები ანუ აბსოლუტურად ესე ამოიღლიავებულები ვიყავით მე და ჩემ და თეატრალურში გავიზარდეთ სპექტაკლებზე დავყავდი ანუ აბსოლუტურად ესე ვიყავით სულ მასთან ვიყავით და მე მახსოვს აი ჩვენი თინეიჯერობის ასაკში თამარასთან როგორ დროს ვატარებდით რომ რჩებოდით 200 გოგო და როგორ ვერთობოდით თამარასთან ერთად ამიტომ ხო ანუ მივხედოთ მისი სიმკაცრისა მე მაინც ძალიან კარგად და რაღაცნაირად ბედნიერად მახსენდება ეს პერიოდი და მადლობელიც ვარ, იმიტომ რომ რაღაცა მგონია რომ რაღაცა ამანაც ითამაშე. ანუ ერთხელ მახსოვს რომ გამარჯობა არ ვთქვი. ხო. რა მოხდა, იცით მე? ანუ ხალხში არა მე. არასოდეს არ დამოვიწყდება ეს. აი რაღაცა ზედივობა გვაქვს, ანუ მოგჩეჩა ჩვენ სერიოზულად. და მაგის მე ხო იცი რაღაცები ძალიან სწორად დაილექა ჩემში რა. კარგი და აი ხა შენ აღნიშნე უკვე რომ ილია ყავს ძალიან ცელქი. კატო ჯერ პატარა და წამოეწევა ნეუნება. კატო 4 წლის არის და ძალიან ჭკვიანია. ცელქი არ არის კატო. კატო ცელქია, მაგრამ მიჯერებს და ილიასთვის არ არსებობს აი რა შვები.
აქ არ მოიყოლება. მე ასუშვები, მე აღარაფერს არ ვშვები, მე ესე ვზივარ და უბრალოდ გავთიშე ყველაფერი, იმიტომ რომ აზრი არ აქვს მასთან, არ არსებობს მისთვის ავტორიტეტი საერთოდ, არც დედა, არც მამა, არავინ არ არის მისთვის ავტორიტეტი. ტიპი ანუ ეგ არის ღმერთი მეხტი სამაგიეროდ. ჯერ ერთი მე არ მომაყოფ ამით რომ ცოტა ესე ბინძურიანა მაქვს, მაგრამ შემიძლია ღმერთის წინაშე დავიბიძო რომ ჩემ შვილებთან სიტყვა სულელიც კი არ მithქვამს. აი არასოდეს არ წამომსწენია და მიუხედავად იმისა რომ ისტერიული ვარ და ძალიან ნერვიული ადამიანი, ჩემ შვილებთან რაღაცნაირად აი არ ვიცი როგორ მოხერხდა რომ ძაავშვიდე და წყნარად ხდება ეს ყველაფერი. მაგრამ ღმერთმა სამაგიერო გადამიხადა და ილი არის უზრდელი. ძალიან არაფერი ანუ მოკლედ როგორ მინდა რომ მოუყვე ახლა ილიას ისტორიები. არ შეიძლება მაგის მოყვა. ის ყველიდანაც იმიტომ არ გვაგდებენ რომ დედაჩემს ანუ ახლობლის სკოლა არის და ანუ რაღაცნაირად გვერდში გვიდგანან, იმიტომ რომ აქამდე გამოსვრილი იქნებოდა იმ სკოლიდანაც. არ არსებობს მისთვის ავტორიტეტი, ანუ ჰიპერაქტიულობა დადგენილი დიაგნოზია, ADHD დადგენილი დიაგნოზია, არ ვიცი კიდე რა დიაგნოზი შეიძლება დაუდგინდეს. თან პარალელურად არის ძალიან საყვარელი, ძალიან ჭკვიანი და ძალიან smart ტიპი, მაგრამ ნუ ვერავინ ვერ უთმობს. კაი, ახლა ერთი ცალკობა აიტანეთ ახლა. ერთი ცელქობა. ეს გადაგული მივინე რაღაცა ეთერში. ჩემი შვილი ზუსტად შენაირი, ილიას ნაირია ზუსტად ჩემი შვილი. ანუ აზრი არ აქვს, ანუ არავისი არ მჯერა საერთოდ. საერთოდ არავისი არ მჯერა. სამი ტოპ ცუდი სიტყვა რო თქვა ილიას. ვერ ვიტყვე ხარ შეიძლება ეთერია და არ შეიძლება. 2 წლიდან აღვავს ამ ტოპ სიტყვებს, 2 წლიდან ვართ. ყველანი ეგენი. და კარგი, ეხლა თქვა ეს რაღაც შეიმუშავე, რომ არ რეაქციას ყველაფერი შეიმუშავე. კაცრი იყავი? არა, კაცრი არა, მაგრამ ნახე, მაინც მიუხედავად ყველაფრისა, მაინც თითქოს ვერევი ილიას. და აი ეს არ დასაჯოთ ბავშვი, არ დაუყვიროთ ბავშვს, ეს რაღაც ახალი ტრენდები ხო არის ბავშვი უყვი. ანუ მაქსიმალურად არ უყვირი, მაგრამ ანუ რაღაც საშინელებას რო გააკეთებს, გაუგონარ საშინელებას რო აკეთებს, ანუ ეს ხდება ძალიან იშვიათად. მამამის მაგალითად გაიმასქნა, გაუფასურა ყვირილი რა, ანუ აღაშანილი არის უყურის ქარისმას უყური. კაცოდი! და ანუ არავის ყვირილი არ ინტერესებს. მე თუ დაუყვირებ, ანუ ეს ხდება ძალიან იშვიათად, მაგრამ ისე დაუყვირებ და ისე ისჯება, აი ბოლომდე ვატანინებ რა ამ დასჯას რა. დასჯის გარეშე არ გამოდის. აი დასჯაში რას გულისხმობ? ოთახში გამოკეტვა. და არ უნდა გამოვიდე. არა. ოთახში გამოგა სიბნელეში და უტელეფონოთ რა თქმა უნდა. ოთახში ზის და როცა მე იქიდან ოღონდ ჩემი ასლია, იმიტომ რომ მე რომ სჯიდნენ წარმოიდგინე, კუთხეში ხომაყენებდნენ და მე და ჩემს ცალ-ცალკე კუთხეში ყენებდნენ და მე აი ღმერთო რა და ვარშავე ეკვატებით გამოვიდა ანუ ის 3 საათი ღმერთო რა უბედური ვარ ღმერთო ხვდები ხავს უკავა ეს რაღაცა ზოგადად მინუსო იგახომე აი ქვასავით არ იყო და მე მეზობლები შემოდიოდნენ რომ გამოეყონათ და მე აი მიხლიჭოკი გემუტარები ღმერთო და ასაკეთებს იგივე ღმერთო იქნება ყურის იმ დღეს მithქვი ხე დღეს ღმერთს გაგაცნობო იმდენი იყვირა რომ იმან მოსკაჟენ დღეს ღმერთს გაგაცნობ იმდენი იყვირა ასეთი გასცემოდა დღეს ღმერთს გაგაცნობ ერთი კითხვაც, ერთი ცოტა აი ღმერთს სულ მეკროდის ვიცეკვებ შენ საფლავზეო ვაიმე. აი კარგი კარგი, ადრე აწინებ ბავშვებს. ანუ აი ეგეთ რაღაცებში ძალიან კაცრი ვარ რა. ანუ შენ რო ადრე გაძინებდნენ და ცუდი იყო და ტიროდი, მაინც ადრე აწინებ ბავშვებს? რატო? იმიტომ რომ მეც ადრე მაძინებდი. არა, იმიტომ რომ სადღაც წავიკითხე რა აუცილებელი რომ ბავშვმა 9-დან 10-მდე დაიძინოს და ეს რაღაცნაირად ჩამე ტვინში ჩამებეჭდა და ილია აი ეკამრობოდა მეც და ჩემი რაღაცა 1 საათი. გემორჩილება ილია? არა. და ისევ ძილისი განსაკუთრებლად რო გიждდებიან რაღაც ენერგია. დაძინებს უკვე მაჟრელებს და დილა, თქვენ დილა არიცით რა არის? დილას რა ხდება? ანუ მეზობლები გამოდიან, იმიტომ რომ დილას იწყება ბაზისხარი, საშინელი დედახარ, არ წავა სკოლაში. და ყოველ დილას, ყოველ ღამე იწყება მიჩი რომ დედიკო, აი შენ თუ ამას გაკეთებ, ამას მე ამას გაგიკეთებ, აუცილებლად უბრალოდ დილას გთხოვ რომ დილას ჯოჯოხეთად ნუ გადამიქცევ. მაგრამ არა, ყოველი დილა არის, ანუ ვერ გიხსნით ყოველ დილას რას აკეთებს. ანუ აი ესე მიჭირავს და აი ესე ვეკაჩები და ანუ აი ესე ვაყენებ მე სტანსას მის ჩაცმა ანუ თქვენ არიცით სკოლაში როგორი მიდის და როგორი მოდის ანუ ხომ მიდნენ გამოწყობილი ეს უკვე ბომჟი მიდის და ბომჟი მოდის ანუ აზრი არა აქვს რა აზრი არა აქვს საერთოდ
არაფერს ეს თეთრი თაფლები ფორმები აქვს ისე ვითხოვეთ ხო ლურჯი ჩავაცოთ ხო ჩემს შულს ანუ აზრი არ აქვს არც გამოხარშვა არც არაფერს აზრი აღარ აქვს საერთოდ ანუ რა ხდება მის სკოლის ფორმაზე ანუ მეტამცოდნე და წამოვიღებდი და განახებდი ანუ ვერ წარმოიდგენთ ხალხო რა ტყეში ვართ მაგრამ რა ვქნათ რა ესეთი უნიკალური და სასაცილო ტიპია არა ჩაულებრივი შვილები გყავს მე შემიძლია გითხრათ სკოლაში აქციაც მოაწყო სხვათა შორის აუგზავნეს ცუდი სიტყვების სხვა და დაწერა ცუდი სიტყვები და ესე არ თქვა მე ვაბა ცუდი არ თქვა სამაგრო თქვა დღეს არ თქვა და დაწერა და აქცია ქონდა ოჩა აი ბავში თქვენი ესე იწყებოდა თქვენი ესე იწყებოდა არა პირდაპირ 300-იანი ეწერა კონკრეტულად ეწერა კონკრეტულად მზე გიორგისთან გადავიდეთ გიორგი შენ მიგიხარია გავი აქ თან შეგიძლია ეგება ამოვისმოთ ხო ხე ხაციტანი მე არ მყავდა ესეთი მკაცრი მშობლები გაპარსინე ანუ ფეხების და იგნებს თუ გაპარსინე მე არა ნუ არ მყოლია ძალიან ესეთი რაღაცნაირი მეგობრული მშობლები იყვნენ არ ვიცი რატოღაც ეგრე აღმოჩნდა რა რატო გადაწყვიტეს ეგრე რომ მოდი ვიმეგობროთ ჩვენ შვილებთან არ ვიცი მაგრამ ჩემთან რაღაც განსაკუთრებით კარგად გადაუწყვეტია ძა ხო არა რას ვამბობ იცი რომ მაგ პერიოდში იყო ძალიან რთული გადაწყვეტილება იმიტომ რომ მე ვთვლი რომ ჩემი მშობლების თაობა აბსოლუტურად ყველანი რაღაც დოზით გმირები არიან იმ თვალსაზრისით ვამბობ რომ მათ ისეთი პერიოდი ისეთი გაჭირვება და ისეთი სტრესი გამოიარეს და ისეთ სტრესში ცხოვრობდნენ რომ ძალიან რთულია რომ დღეს შენ რაღაცაზე შეეკამოთ ან ტყვიების ზუზუნში რომ მიყავ ხარ სკოლაში უბრალოდ ის არის რა და აი განუკითხაობაში აბსოლუტურში რომ უწევს რომ პურის ფული იშოვოს რომ ერთადერთი რაც აი არასდროს არ დამავიწყდა არასდროს არ ვამბობ რაღაც ისე საჭმელზე არასდროს არ ვამბობ უარს რა თუ რაღაცას მთავაზობენ აუცილებლად თანხმდები და ეს იმოქმედა რამ დედაჩემმა გააკეთა სუპი წვნიანი ხო ოღონდ ეს იყო არაფერი წყალი იყო ტყუილი არა ტყუილი ზოგი რაღაცებს შედის კაცო იქ და თბილი წყალი იყო თბილი წყალი ან თან ვიზუალურადაც ძალიან ცუდი იყო რა მახსოვს პროსტა ერთი ცალი პამიდორი ესე დაცურავდა და რაღაცეები ეყარა შიგნით ანუ დღეს არ ვიცი დასახელება იმისი რაც ეყარა და ჭამეოდა ყავდა კარის მეზობლები ვებხვაძეები რომლებთანაც იყო სულ გემრიელი საჭმელი რა და ზუსტად ვიცოდი რომ გუფთა იყო რა იქ ვებხვაძეებში და არ გინდა მეთქი ეს არ გინდაო კარგიო შენო დღესო ვერსად ვერ გახვალო და ჩემი პორცია მაცივარში შედო და არ გამიშვა სახლიდან ოთახში არ ჩაუკეთე ვებხვაძეებთანაც ვერ გახვედი ვებხვაძეებთან არ გამიშვა უბრალოდ რა გუფთაზე არ გამიშვა ღამე მეგვიძება ცრემლებით და კანკალით შიერს რომ ხო მინდა ის სუპი შევჭამ და ისე გემრიელად ჭამე ან მახსოვს რომ ალბათ თავდაპირველიც გემრიელი იყო მაგრამ ისე გემრიელად ჭამე ის ცხელი თუ ცივი ჭამე მასივი ხო იქ აქ ტრაგედიები იყო რომ ეგ წარმოიდგენე მაგრამ ნუ არა გადასარევად რა და ხო აი მამა ჩემისგანაც აი ხო სკოლაშიც ისეთი მე-7 კლასიდან აურიე თორე მანამდე ხეჭეჭური ძალიან კარგი ბავშვი ვიყავი ხო ძალიან ისეთი ადამიანი ვიყავი რაღაცნაირად აურიე მე მოიმატა სიმკაცრემ თუ არა როგორი რაღაცა იყო მამა ჩემის მთელი გაბრაზება იყო ის რომ დიახ ესე უსმენდა დავუშვათ ვინც მლანძღავდა იმ პრობლემის დიახ და ხელს მკიდებდა რომ აი მეგობრულ მაინც აი რაღაცები და ამ ხელში ოღონდ მის ხელში ჩემი ხელი განიცდიდა მუტაციას რაღაცეები ხდებოდა და ხო აი აქ გძნობდი აი რაღაც აი აქ გძნობდი როგორ იმტრეოდა რაღაცეები ხო და ეს იყო მისი მაქსიმუმი რა ანუ მე და ჩემ შულსაც შეეხება თორნიკეს ხო თორნიკესთან ალბათ ხო თორნიკე არის 83-ის უკვე რა ვიცი ძალიან დიდი არის და ხოდაშეს მე შემპირდა დიდი რო გავიზდები ცოლად მოგიყვანო იცი ეგ არ გაგიგოს მისმა შეყვარებულმა როგორი ჩეჩები ვნახავდი თორო ვნახავდი ხო და არის
აი ხა რამოდენიმე დღის წინ ვიყავი სკოლაში რა და ძალიან მადლობელი ვარ მაგ ადამიანის დირექტორის რა ვისაც შევხვდი და რაღაცებში რა თქმა უნდა შენიშვნები მოგცა და რა თქმა უნდა მას როგორც ყველა მოზარდს აქვს გადაცდომები დილით ჩაძინება გაცდენა რამოდენიმე საგანში ექსტერნიც მოყვება მაგრამ თავარი რაც თქვა ამ ადამიანმა და ძალიან დიდი მადლობა ამ ადამიანს თქვა რომ ანუ აი ამ ყველაფერს მიუხედავად რომ რაღაცეებში შეიძლება რომ ტრაგიკული ეს ოღონდ რაღაცა კრიზისულად ისეთი არის ძალიან კარგი ადამიანია შენი შვილიო რა და ეს ჩემთვის ანუ იმდენად ამაღელვებელი იყო ანუ იმდენად ამაღელვებელი იყო რომ აი ძალიან დიდი ხანი რომ გამოვედი საჭესთან დავჯექი და ვიჯექი ვფიქრობდი რომ ხო აბა რა ანუ ესაა მთავარი ანუ არაფერს აზრი არ აქვს ანუ ხო მოკლედ აი გეოგრაფიაში თუ მაგრა არის ის რაღაცეები ანუ მერე რა მთავარია რომ ისწავლის ასე და მთავარია რომ ანუ დღეს აღარ არის ეგ ცხოვრება ხვდები მე მაგას უყურებ რა ეხლა ჩემ შულსაც ვესაუბრები ამ თემაზე რომ უბრალოდ პასუხისმგებლობა გაქვს რომ ფიზიკა იცოდე თუ ფიზიკოსი შენ შეიძლება არ გამოხვიდე ცხოვრებაში შეიძლება არასდროს არ დაგჭირდეს რაღაცეები შენ იცი ფიზიკა? ხო ანუ მაგას ვამბობ რა ცხოვრებაში შეიძლება არც არასდროს არ დაგჭირდეს და კონკრეტული რაღაცა რაც შენ გინდა რომ რასაც გინდა რომ დაუშვათ მიაღწიო ამისთვის არ არის მაგრამ ეს არის ამ კონკრეტულ შემთხვევაში შენი პასუხისმგებლობა ამ პასუხისმგებლობას შენ თუ დაძლევ და თუ მოერევი მე უკვე სხვა პასუხისმგებლობა იწყება მე უნივერსიტეტის პასუხისმგებლობა მე რაღაცის პასუხისმგებლობა მე და ესე ცხოვრება არის პასუხისმგებლობა ჩემი რაღაც ქვეყნის მიმართაც, ადამიანობის მიმართაც და შემდეგ ანუ შენ შულს მთავარია კონდეს მორალური პასუხისმგებლობა, ჩემი აზრით რა და ეს პასუხისმგებლობა თუ გაითავისა და თუ ზუსტად გაიგო რა არის ეს პასუხისმგებლობა, შემდეგ უკვე იწყება კარგი ადამიანი რა. მე ესე ვფიქრობ რა და ხო და ის რომ არ სწავლობს რაღაცას ისწავლის რა. საჭირდება ისწავლის. საწავა. ხო რა, დაჭირდება ისწავლის, სხვა გზა არ ექნება. დედამისმაც აი არაჩვეულებრივი რაღაცეები ჩაუნერგა რა და არაჩვეულებრივი მიუხედავად იმისა, რომ დედამისი ჩემთან შედარებით უფრო მკაცრია და ალბათ მაგის უფლებაც უფრო აქვს. ძალიან სწორი რაღაცეები მისცა რა, მიმართულებები მისცა რა ცხოვრებაში რა და მასაც მადლობა და მე ვფიქრობ რომ ეს კარგი ადამიანობა არის აი ამ ყველაფრის ისა რა დამსახურება რომ რაღაცა ჩავასხით რაღაც სწორი რაღაცეები რა. რა თქმა უნდა მინუსებითაც არის სავსე, მაგრამ ავიტანთ წავალ და ხავრა. ესე იგი კეთი გვისმენს და მე მგონი ხებს უკვე თაგიჟეთში მიყავ. მე მგონი რაღაც საინტერესო უნდა გითხრას კეთი მე ხა იმდენი რაღაც სხვადასხვა მოვისმინეთ. ეხლა რუსკასო დააყაროს. მე ამასობაში მინდა რომ ეს დუნგ. დიაგნოზი მაქვს მე პირადად. პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი თემა და საკითხია, იმიტომ რომ მშობლის და ბავშვის კავშირი და ურთიერთობა თითქოს საფუძველია მთელი ცხოვრების, რაც წინ მიყვება, ამიტომ მართლაც მნიშვნელოვანი საკითხია და ძალიან ძვირფასი ეგ მომენტი, რომ დღეს ამაზე ძალიან დიდი აქცენტი კეთდება, არა იმიტომ რომ მშობლებისკენ იყოს ისრები მიმართული, არამედ იმიტომ რომ რაღაცნაირად მათთანაც შევძლოთ ჩვენი ურთიერთობის დაალაგება იმ რა გამოცდილებების დაგვიგროვდა იმის მიღება რაღაცნაირად არსებობის უფლების მიცემა ამ გამოცდილებებზე და ჩვენ უკვე ჩვენ შვილებთან რაღაცნაირად რაღაცების შეცვლა და მათი ინდივიდუალიზმიდან გამომდინარე შესაბამისი მიდგომა. თქვენი ისტორიების მოსმენა ძალიან სასიამოვნო იყო, შემიხებით სიყვარულზე. პრაქტიკაში ბევრი რამ შევხედრია. როგორ იყო სასიამოვნო? ცოტა სახალისო. რადგანშია ბავშვი. სხვადასხვა მშობლების ტიპიც გამოვლინდა და მინდა ცოტა ბავშვთა ასაკსაც შევეხო და ასაკთან შესაბამის საჭიროებებსაც. ზოგადად სიმკაცრე მშობლის მხრიდან ადრეული ასაკიდან წესების შემოღება და სიმკაცრე ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვისთვის, იმიტომ რომ ადრეულ ასაკში ბავშვს არ აქვს საზღვრების შეგრძნება და მისთვის ეს დაწესებული წესები და საზღვრის აღქმა, რაც ზრდასრული ადამიანისგან ხდება მასთან მიმართებაში, მნიშვნელოვანია და მას პირიქით თავს უსაფრთხო და ზაგრძნობინებს. უბრალოდ ზღვარი მანდ გადის, რომ როდესაც ასაკი იზრდება,
საჭიროებებიც სხვა არის, მისი ემოციური მდგომარეობაც იცვლება, შესაბამისად ეს დაწესებული საზღვრებიც უნდა იზრდებოდეს და უნდა იყოს ბავშვის სურვილებზე და მისი სურვილები გათვალისწინებული უნდა იყოს. აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანია მშობლის ტიპი, როგორი იქნება. სხვადასხვა ტიპებს ხვდებით მშობლისას, ეს არის დიქტატორული, რომ მხოლოდ მისი წესები და კანონებია მნიშვნელოვანი, სადაც გამოკლებულია სამწუხაროდ ეს ემპათია და ემოციების დადასტურება, რაც ბავშვისთვის ადრეული ასაკიდანვე ძალიან მნიშვნელოვანია და თითქმის ყველა ეტაპზე, იმიტომ რომ თუ 3 წლის ბავშვს თავისი გამოწვევები აქვს, უკვე მათ მოზარდობას, თავისი სპეციფიკა აქვს და სულ სხვა კუთხიდან უნდა იყოს მშობლის მიდგომა მასთან მიმართებაში. ჩაგეკითხები რა, აი თქვი რომ ადრეულ ასაკში სიმკაცრე საჭიროა. ხო, აი სიმკაცრეც სწორად შეხედეს რა, და რუსკა შემთხვევაში კუთხეში ვაყენებდა ორივე დას დედამისი სწორია დასჯა დამჯელობითი ზოგადად დასჯის არ არის მიუღებელი, უბრალოდ გააჩნია დასჯის ფორმას, რამდენად სტრესულია ეს ბავშვისთვის, აი მაგალითად ოთახში ჩაკეტო ახსენა ილიაზე, რაც შეიძლება მისთვის იყოს სტრესული, იმიტომ რომ ამ დროს რჩება მარტო. ოთახში შეხვა, აი თვითონ სრულდება. თან ეს ოთახი ეს ნელა ვიწროვდება რა. ზოგადად ჩვენც ოთახში შედის მე დიდია. რეკომენდაციას ანუ არა ზუსტად მაგის გვამდა ეხლა როდესაც რეკომენდაციას ვაძლევთ და ჩვენც ვმუშაობთ ბავშვებთან თუნდაც სკოლაში ან იმ სივრცეებში სადაც ჩვენ გვიწევს მათთან კომუნიკაცია ეს არის პრივილეგიის ჩამორთმევა სასურველის გადავადება და ვერ მიღება ისეთი რაღაცეების დაყოვნება რაც მისთვის იმ დროს ძალიან მნიშვნელოვანია და რა თქმა უნდა მასზე სენსიტიურ ზეგავლენას არ მოახდეს და ეს შემდეგ ტრამვულად არ დარჩება მას და მის ცხოვრებაში ზეგავლენა არ იქნება თუ იყო საკმარისი ჩემი პასუხი სიმკაცრესთან დაკავშირებით. თუმცა ანუ მაგ სიმკაცრეს სწორი ფორმულირება სჭირდება, ანუ სჭირდება საზღვრების შეგრძნება და პასუხისმგებლობების აღება, რაც თქვენ აღნიშნეთ და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბავშვს რადგან შენ ზრდასრული ხარ რაღაცნაირად სჭირდება ბავშვს შენი დახმარება, მხარდაჭერა იმაში, რომ ის მიხვდეს სად გადის მისი პასუხისმგებლობის და სხვისი პასუხისმგებლობის ზღვარი, სად გადის ჩემი თავისუფალი სურვილებისა და არჩევანის ზღვარი და სად სხვისი, რომ სხვის სივრცეს არ გადავ და არ შევჭრა. ზუსტად ეს როლია მშობლის, ასეთი როლია მნიშვნელოვანი და მთავარი, რომ ის ყველა ნაბიჯში მისი მხარდამჭერი და დამხმარეა და არა უბრალოდ რაღაცეების ამკრძალავი ვიღაც, რომელიც ახსნა განმარტების გარეშე უკრძალავს ბავშვს. აი თუნდაც რომ გეუბნები დაიძინო ცხრდანათამდე და ეს აუცილებელი მე უნდა აღიხსნა რატომ და ეს რისთვის არის. რომ მაინც თუ არ ესმის. შენი ნეირონები ამ ძალიან კარგად ესმის, მაგრამ არ აინტერესებს. მანდ უკვე როდესაც ნახეთ ეგ არის ზუსტად მშობლის ტიპის დამოკიდებული რომ თქვი დიქტატორული ტიპის მშობელი, როდესაც ის მართავს უბრალოდ წესებით, ახსნების გარეშე და აქ უკვე ემპათია და ემოციური მხარდაჭერა არ არის, ხშირად ვლინდება ბავშვის გამაპროტესტებელი ქცევა, ამბოხია ბავშვისგან, ისეთ რთულ ქცევებს ავლენს, რითაც შენთან კომუნიკაციას ცდილობს. ეს არის სიჯიუტე, რო არ გიჯერებს და ნებისმიერი წესის დარღვევა და გაპროტესტება მისი პირველი ნაბიჯია. წესებთან მიმართებაში. აქედან გამომდინარე არ არის მომგებიანი, როდესაც მშობელი დიქტატორულად მართავს შვილს და ამ ურთიერთობას ეგრეთ წარმართავს. კიდევ არსებობს ლოიალური, ლიბერალური დამოკიდებულება, რომელსაც აი შენ როგორც გინდა, ყველაფერი ეგრე ქენი, თავისუფლად და რაღაც ხო სწორად არ არის ჩართული. დღეს თუ საუბრობთ იმაზე, რომ ჰუმანურები უნდა ვიყოთ ბავშვთან მიმართებაში, აქაც ანუ ჩვენ უნდა ვაკეთებდეთ იმის მოდელირებას, სად არის ბავშვის პასუხისმგებლობა, სად არის ჩემი როგორც მშობლის პასუხისმგებლობა. და ამიტომ ხშირად ეს არის მეორე პოლუსი, რომ აი ლიბერალური დამოკიდებულება და არ ჩარევა რაღაცებში რთულია 3 წელი. ხო, რთულია 3 წლამდე ბავშვიც ან თუნდაც 3 წლის ბავშვი თვითონ აანალიზებდეს მის პასუხისმგებლობას. აქედან გამომდინარე მას პირიქით ჭირდება საყრდენი. ვინც რაღაცნაირად მითითებას მისცემს და უბრალოდ ამ მითითებებს და მიმართულების მიცემას უნდა გქონდეს ეკოლოგიურად სწორი ფორმა, რომ ბავშვისთვის ეს იყოს გასაგები, მის ასაკთან შესაფერისი, იმიტომ რომ ბუნებრივია ახლა როგორც 3 წლის ბავშვთან ისაუბრებ, ეგრე 8 წლის და 12 წლის ბავშვს ვერ მიაწვდი ინფორმაციას. აქედან გამომდინარე ყველაზე კარგი იარაღია მშობლის ხელში ბავშვის ინტერესებიდან გამოსვლა და ბავშვის დანახვა. აი, ცუდია შეფასება როგორც სრულყოფილი მშობელი
არაფერი იდეალური მშობელი, ანუ ეგ ფიზიკურად ვერც იქნება, იმიტომ რომ ხშირად მხარდაჭერა მშობელსაც სჭირდება, იმიტომ რომ თქვენც თუ ეხლა მშობლები ხართ, შვილებიც იყავით და თქვენი წელი გამოცდილებებიც გაქვთ. აქედან გამომდინარე უბრალოდ სწორ დროს, სწორ ადგილას რო იყო ბავშვის გვერდით, ეს არის ყველაზე დიდი კარგი რამ, რაც შეიძლება მშობელს ჰქონდეს. აქედან გამომდინარე, პირველი რეკომენდაცია არის ყოველთვის, რომ აი შეეცადო დაინახო შენი შვილი, პიროვნულად დაინახო მისი შინაგანი სამყარო, ანუ გვინდა არ გვინდა ჩვენში ყველაზე მეტი ეს განცდები და ემოციები, რასაც შემჩნევა სჭირდება და რის გამოხატვასაც სჭირდება სივრცე. რაც ბუნებრივია, მე პირველ რიგში ეს ოჯახში უნდა მომეცეს, იმიტომ რომ ჯერ პირველი კავშირები და პირველი კონტაქტები ოჯახშია და შემდეგ გადის ბავშვი სოციუმში. ბუნებრივია, რა გამოცდილებებიც მაქვს ურთიერთობასთან მიმართებაში სახლში, ეგ გადამოგვს შემდეგ სოციუმში, სკოლა იქნება, ბაღი იქნება თუ ნებისმიერი სხვა კონტაქტი და კომუნიკაცია. აქედან გამომდინარე, ლოიალურობაც ხშირად ამ წესების არ ქონა ძალიან ბევრ გამოწვევასთან ასოცირდება და ძალიან ბევრი გამოწვევის საფუძველია. ასეთი ტიპი არის ავტორიტეტული მშობელი, რომელიც არის, რომელსაც აქვს საზღვრების შეგრძნებაც, პასუხისმგებლობებსაც კარგად ამიჩნევს შვილს, წესებიც აქვს, სტრუქტურაც აქვს, თუმცა ამასთან ერთად კარგი ემოციური მხარდამჭერია შვილთან მიმართებაში, ემპათია აქვს და ასაკის სპეციფიკიდან გამომდინარე უდგება შვილის ემოციურ და ფსიქიკურ მდგომარეობას. აი მაგალითად, 3 წლამდე ბავშვს თუ თავისუფალი არჩევანის უფლება ვერ ექნება და ბუნებრივია შენ ზრუნავ მის კვებაზე, ჩაცმაზე და ფუნდამენტურ საჭიროებებზე, აქ უკვე შემოდის მისი ემოციური მხარდაჭერა, უკვე მეკონცეფცია ყალიბდება ბავშვის და აქედან გამომდინარე კარგია თუ ბავშვს ექნება თავისუფალი არჩევნის გამოცდილება. და აქ უკვე მშობელს ეძლევა შესაძლებლობა, რომ როგორც თავისუფალი არჩევნის გამოცდილება მისცეს, ასევე საზღვრების შეგრძნებაზე და სხვისი და საკუთარი პასუხისმგებლობის გამიჯვნაზე იმუშაოს შვილთან. 3 წლამდე. 3 წლიდან უკვე. და. ხო, 3 წლიდან უკვე. შემდეგ არის 6 წლიდან უკვე ბავშვი იმდენად აქტიური, ანუ უკვე სხვა სპეციფიკაა და ბავშვი ჭირდება დაიტიო მისი კითხვები, მომთმენი იყო მისი ინტერესების მიმართ და შენი რესურსი რაღაცნაირად რატო? ეს რა არის? ლურჯია, რატო არ ლურჯი? რა ვიცი, რა. მადლობა ხმეში. თუმცა ეგ ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ კითხვის დასმის უნარის კარგად, როგორ თქვა, კარგად მორგება ბავშვისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ კითხების დასმა არ არის. არა, ხო. ხო, არა, აქ წუწუნებს თორე ყველაფერზე ვცემთ პასუხს, ხო? ყოველთვის ვცემთ. ყოველთვის კარგად ვიქცევით აქ. ყოველთვის ვცემთ, კასტები. 8-დან 15 წლამდე უკვე მოზარდობის პერიოდი. აი, 1 წლამდე 8-დან 15 წლამდე. აი. ხო, აი 8-დან 15 წლამდე უკვე ბავშვებს სჭირდებათ თანამგზავრი მშობელი მის გზაზე და მხარდამჭერი და იგრძნონ რომ მისი მშობელი მის გვერდით არის ყველა იმ ნაბიჯში, რა ნაბიჯსაც დგამს. და არა პროკურორი და მოსამართლე, ანუ ზუსტად მან აი თითქოს ურთიერთობის ხელოვნებაა, როგორც მეგობართან შეიძლება შენ ურთიერთობა და ოჯახის წევრთან, ისიც ინდივიდია, მართალია შენ მასთან მიმართებაში რაღაც მეტი წილი პასუხისმგებლობა გაქვს, იმიტომ რომ მშობელი ხარ, თუმცა აი უფრო მარტივად შეგეძლია შენ შესთავაზო თუნდაც სწორი ნაბიჯის ვარიანტი, თუ კი იცი მისი ხასიათი, მისი ემოციური მდგომარეობა, მისი ინტერესები. აი ინტერესები არის ყველაზე კარგი ინსტრუმენტი ჩვენთვისაც კი, როდესაც ჩვენ ბავშვთან კომუნიკაციას ვამყარებთ, ანუ გსურს სასურველ ქცევაზე წამოვიყვანოთ, მისი ინტერესებიდან ვუდგებით და ძალიან მარტივი გზა სინამდვილეში. უბრალოდ აქ ეს იმიტომ რთულდება და იმიტომ ვაწყდებით გამოწვევებს, რომ აქ უკვე ჩვენ ვართ, ჩვენი ტრაუმებით, ჩვენი გამოცდილებებით, ჩვენი შინაგანი რესურსით თუ დასუსტებულია, ამ დროს უკვე ჩვენ გვჭირდება გაძლიერება და დახმარება. და აქედან გამომდინარე, მე საკუთარი თავის გაძლიერებაზეც უნდა ვიზრუნოთ. საკუთარი თავის გაძლიერებაზე რო ვიზრუნოთ, უკვე აქ ჩვენ უნდა ვაღიაროთ, რომ ჩვენ გვაქვს ჩვენი წილი გამოცდილებები, რომელიც დღეს ზეგავლენას ახდენს. აი როგორც თქვენ თქვით, ყველანაირი გამოცდილება, ყველა დეტალში და ნაწილში, თუნდაც კვებასთან დაკავშირებით ახსენეთ, რომ უარს არასდროს არ ამბობთ, ანუ თავის გამოცდილებას ტოვებს. თუნდაც ის, რომ
თქვენ აი როგორც გითხრათ, იქნება ვერაცნობიერება, ან იქნება სადღაც არის რაღაც, ამას უკვე შეიძლება ურთიერთობაში წააწყდა, რომ აი რაღაც მომენტში ჩემს შულთან არ ვარ საკმარისად ავტორიტეტული და მემყარი ჩემს პოზიციაზე. ბავშვისთვის შეიძლება იმ მომენტში მისი ემოციური მდგომარეობა აფეთქდეს, ტირილი იყოს, ტანტრუმი იყოს, თუმცა ჩემი სიმყარე, რომ მე ჩემს პოზიციაზე მყარად ვარ და ეს ჩვენი შეთანხმება იყო და შენ ამ წესს ვერ დაარღვევ, პირიქით მისთვის ძალიან დიდ უსაფრთხოების განცდას ბადებს და ეს მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი დავუშვათ როჟი ბოლომდე უნდა მიიყვანო ეს რა, აი დათმობებზე როგორც პატარა დათმობაზე ახლა იქ ხდებიან მანიპულატორები და იციან რომ ეს კი აი ცარიელი სიტყვა რჩება, რომ აი ძალიან ისეთი ფილმი არის რა, ეხლა სერიალი ვნახე. ბატონო? ხო, ეხლა ახალი სერიალი მოზარდ გარადეხის ასაკი. ანუ ეგ არის აი ძალიან კარგად გადაღებული და ძალიან კარგად ნაჩვენები და მშობლების ძალიან რომ ერთია რომ შენ რა წარმოდგენა გაქვს შენს შულზე და მეორე არის ის იმ კონკრეტულ სოციუმში როგორ იქცევა. აბსოლუტურად აი დანგრევა ხდება მშობლისთვის იმ რეალობის, რაც მას გონია რომ მას და ეს ძალიან სწორად აღნიშნეთ. ანუ სხვათა შორის რუსკას ერთ რაღაცა ინტერვიუ ნახე, სადაც იყო ძალიან სწორი მესიჯი იყო რასთან დაკავშირებით, რომ ანუ რას ნიშნავს, რომ შულს ყველაფერს უფლება მისცე თუ რაღაცა აი მაგაზე იყო რა. ხო, ანუ რას ანუ შენ მაღალი და დაბალი, იმიტომ ხარ, ანუ მაგიტომ ხარ შენ ავტორიტეტი ზუსტად მან ხდები, როდესაც ალბათ მაგ რაღაცა უნარებს აძლევ ნელ-ნელა რა. და აი მაგ სერიალში არის ძალიან კარგად რამდენად დაუნდობელი შეიძლება იყოს ბავშვი, რომელსაც რაღაცა ოჯახიდან, ანუ ამ ბავშვის გარდაცვალებას, ერთ-ერთი ბავშვის გარდაცვალებას, რომელიც იმდენად აი არაფრად არ აი ამაში ატარებენ რა და ისეთი შემაშფოთებელი არის. არა, სკოლაში თვითონ სხვა ბავშვები. ანუ აი ძალიან ოკეი, ერთი ბავშვი განიცდის მარტო რა. აი ძალიან კაი, ნუ და აი სიცილ ხარხარში გადააქვთ ყველაფერი რა. და იმდენად შემაშფოთებელია, რომ ეს ჩვენ კიდე რაც გვაწუხებდა და რაც იმაშვებოდა, სადღაც სიღრმეში შეიძლება ჩავდივართ, ეს დამსახურება იყო, მე ვფიქრობ, ზუსტად მშობლისაც, იმ პროზისაც, რომელსაც ვკითხო, იმ რაღაც მხატვრული ფილმისაც, იმ რაღაც იგავისაც, ანუ ყველაფერი რაღაცებს გვაძლევდა რა, ჩემი აზრით. ხო, ანუ დღეს არის ზედაპირულია რა, თუნდაც გარდაცვალება, რომელიც ჩემთვის ახლა ერთ-ერთი ისა ფსიქოლოგიაში ხო რაღაც ნუმერაცია არის, ხო? შენთვის რა არის ყველაზე ცუდი, ნუ პირველიდან 10-ის ჩათვლით და ჩემთვის რა არის ყველაზე ცუდი პირველიდან ჩემთვის შეიძლება ნაგვის დაყრა იყოს, შენთვის შეიძლება იყოს გარდაცვალება, ხო? და აი ამ თანმიმდევრობით ვინ რას დააყენებს პრიორიტეტებში რა. და მე ვფიქრობ, რომ აი მაგაზეც არის ყურადღება მისაქცევი, რომ რაღაცეები აი უნდა გაკონტროლდეს ზუსტადაც, იმიტომ რომ ისეთ რაღაცას შეიძლება გადააწყდეს, რომლისთვისაც ის უბრალოდ მზად არ არის. და მზად რო არ არის ამისთვის მისი გონება, ხო? და ეხლა მეორე კლასში ვეფხვისწყალოსანს რომ აკითხებდნენ, მე არ ვიყავი ვეფხვისწყალოსთვის მზად. აბსოლუტურად არ ვიყავი მზად ამისთვის, ანუ და მე შემზიზღდა ის. ნუ მე რაღაცნაირად გადაფასებები მოხდა და ამ შემდეგ, მაგრამ ჩემთვის ეს მიუღებელი იყო. როგორც ეხლა დაუშვათ არის YouTube იქნება, TikTok იქნება, Facebook იქნება თუ Instagram იქნება, ბავშვის გონება 4 წლის ასაკში არ არის მზად ამის და სუსტად მაგიტომ უფასურდება მე მისთვის რაღაცეები რა, ანუ რაღაცეები ხდება. ხო რა, ანუ ოკეია რა. ანუ აი ჩემმა შულმა რამოდენიმე, ნუ 6 თუ 7 წლის წინ, არა შეიძლება მეტიც, თავის კლასელს უნებლიე შეურაცხყოფა მიაყენა, რომელიც ამ ბავშვს ძალიან ეწყინა. მაგრამ იმიტომ კი არ მიაყენა, უბრალოდ TikTok-ის ტრენდი იყო ეგეთი რა. ანუ რაღაცაზე პასუხი გასცა ისეთი, რომელიც ამ ბავშვის ძალიან შეურაცხყოფელი იყო, რომელიც მართლა უყვარს ჩემ შულს, ანუ მეგობრები არიან რა. და ეს ზუსტად არის ის, რომ აუცილებლად სადღაც აი ეს ჩვენ თვითონ უნდა შევძლოთ, რომ ამ ადამიანებმა მიხვდნენ რა არის მართლა სწორი და სად არის ეს სამართალი რა და სად არის ეს სიმართლე რა. იმიტომ რომ ძალიან რთულია რა. ხო, რთულია და
ამასობაში. ხო, ეს არის სისტემა, რომელზეც შეგვიძლია რომ ხვალ ამ დრომდე ვილაპარაკოთ და გადავაბადოთ. იმიტომ რომ ხვალ კი არა, მთელი ცხოვრება კართავდება ეს თემა და ძალიან რთული არის. რა მიხარია იცი რომ რაღაცა ძალიან წამოწოლილი რაღაცნაირად შეიცვალა რა ტენდენცია ის რომ თქვათ ადრე რაღაცა აი ესე არ განიხილავდნენ ამ სიღრმეებში არ ჩადიოდნენ მშობლები ამდენს დიახ არ ქონდათ არც ქონდათ აი ხო ეხა ქეთი რასაც ყოფოდა ამდენი სირცხვილი იყო მაშინ სამწუხაროდ დღეს გვაქვს ამის საშუალება ქეთისნაირი ადამიანები ძალიან ბევრ კარგ რჩევას გვაძლევენ და ხო გვაქვს კიდევ საშუალება რაღაცა მეტი ინფორმაცია მივიღოთ და მეტად ვისწავლოთ იმ ოქროს შუალედის დაცვა რაც მართლა ძალიან ანუ კასტები თავდაც შემოშენა არ გეტყოდა ბავშვი შენიშნოს რომ ისე მაბულინგე ხო მაგას საერთოდ რა მემართება იცი ამ სიტყვაზე ადრე ეგეც არ იყო თქო შენიშნოს რომ ისცენ ბავშვს და მაბულინგე არა ხო ეგრე არის მაგრები იცია ვიღაცამ ერთხელ შენიშნო მომწე რომ არ უნდა ყოველთვის ვეუბნები რომ გამარჯობა ნახვამდის ანუ ხალხშიც ვეუბნები რომ ისწავლოს და ვიღაცა მომიტევ და მეუბნება არ მახსოვს ახლა ის რომ არ უნდა თქმა და მოაძალებ ბავშვს წინ მეუბნება ამას მოაძალებ ბავშვს თქმა არ უნდა მადლობის და ნახვამდის და გამარჯვების აუპა არა ხო მაგაში გეთანხმები ნამდვილად არის რაღაცები რაც აუცილებლად შობლონო და ჩაუნერგოს შორს რა ეგრე დილობა პატივისცემა და ნუ არის კიდევ ოღონდ გარასტაბილურები ხდებიან თვითონაც მერყევები არიან და მათთვის პირიქით ეგ ძალიან დიდი და მნიშვნელოვანია სინამდვილეში სინამდვილეში მნიშვნელოვანია აჰა ძალიან დიდი მადლობა ძვირფასო სტუმრებო დღევანდელი დღისთვის მე ჩაფიქრებული ვარ რაღაც წავედი უკვე სიღრმეებში როგორც დედაიხე ჩაფიქრდი როგორც ჩვენი თუ როგორც ბებია კარგი სანამ შევფიქრობ ამასობაში ჩვენ დავჩენ და ვისაუბროთ მაგრამ ჩვენს მაყურებელს ძალიან ლამაზი და საინტერესო რეკლამა ვაჩვენებთ მე სიმღერა და ეხლა ვეკავი ძალიან დროებით ესე იგი მე ისე განხილვაში ვართ მშობლების და შვილების ურთიერთობების და განსაკუთრებით რუსკამაყაშვილზე ვართ შოკში ცოტათი მაგრამ კარგი იყო ძალიან და ძალიან მნიშვნელოვანი საინტერესო ამბები მოვისმინეთ და არანაკლებ საინტერესო ამბავი უნდა გაგანდო ეხლა და მოგასმენდა შენს და ჩვენს ტელემაყურებელს რა ქნეს ქართველმა მოცეკვავეებმა და როგორ გაიტანეს საქართველოს სახელი სოფლიო მასშტაბით ამაზე ცოტა ხანში სიუჟეტს ნახავთ. მანამდე პატარა ინფორმაციას მოგაწვდი, რომ დიდ ბრიტანეთში ქალაქ ბლეკფულში ტარდება მსოფლიო მნიშვნელობის კონკურსი, ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული კონკურსი, ბლეკფულის კონკურსი ლათინო-ამერიკულ და ბალურ მუსიკებში ცნობილია და ყველა მოცეკვავის ოცნებაა, რომ ამ ვინთენ გარდენის სასახლეში მოხვდეს, იქ იცეკოს ცოცხალ მუსიკაზე, რაც როგორ? აი ესე ორკესტრი უკრავს, იქ მომღერალი მღერის და მიდის კონკურსი წარმოიდგინე და თეაგო ბეჯიშვილის ცეკვის აკადემია ძალიან უხერხულია ჩემგან ამის თქმა, მაგრამ ნუ რა ვქნა, ფაქტია, ცოტათი ვიცნობ კი. აი ბავშვებსაც ვიცნობ, ასე თუ ისე მართლა უნიჭერესები არიან, ულამაზესები, გაუგონარ შრომას დებენ ამ საქმეში, ისე უყვართ ეს თავისი პროფესია და შედეგმაც არ დააყოვნა და საქართველოს ისტორიაში პირველად ხდება, თუ არ ვცდები, მაგრამ მე მგონი არ ვცდები, რომ ქართველო მოცეკვავებმა ბლეკფულში მიაღწიეს ამდენ წარმატებას და ამდენი ოქრო წამოიღეს იქიდან. ხო და ეგ მაინტერესებდა რა, ანუ საპრიზო ადგილები დაყრილია და მთელი მსოფლიო ლაპარაკობს ჩვენს ბავშვებზე და მოდი ანა ზაქაშვილის სიუჟეტი ვნახოთ და უფრო კარგად გავიგოთ. გზა. ჯერ კიდევ ემოციებით მე რა ვწერ, როგორი ესე ვთქვათ, მნიშვნელოვანი ტურნირი იყო და ამ ტურნირზე ასპარეზობას კი ძალიან დიდი წარმატება იყო ჩემთვის და შემდეგ სამი კატეგორიის მოგება, არ ვიცი, ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის. რო გამოაცხადეს ჩემი სახელი არ მჯეროდა და კანკალებდი, ჩემს წყლეთზე შევახტიო. რა მისწავიქეცით. პირველი როგორც კი გამოაცხადეს ჩემი სახელი და გვარი, არც კი მეჯერა ესეთ რაღაცა, იმიტომ რომ ეს იყო რაღაც სასწაული ემოცია, სასწაული ატმოსფერო, სასწაული გარემო. იცეკვა ცოცხალ მუსიკაზე ორკესტრთან ერთად ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი მოცეკვავისთვის და
ამ ადგილას რომ დგახარ და ფეხი ამ პარკეტზე ცეკვავ, ეს არის ყველაფერი მოცეკვავისთვის. ეს იყო, არ ვიცი, აი, სასწაული ემოციები, იმიტომ რომ მართლა ჩემი აზრით ყველა მოცეკვავის ოცნებაა, რომ ამ კონკურსის თან მithumetes ამ კატეგორიის, ან 21 კატეგორიის ფინალში იყოს. Funny how a lonely day make a person say what good is mine. Funny how a breaking heart can make me start to say what good is mine. Თილი ჩემი ბავშვობა, იმიტომ რომ მე ბავშვობიდან ცეკვავდი, ვუყურებდით ამ ტურნირს, როგორც რაღაცა სასწაულს, ეს წარმოუდგენელი იყო. Till I look around and see this great big world is part of me and my როგორი ოცნება იყო, რომელიც ვიცოდი, რომ ალბათ არასდროს არ ასრულდება და რა თქმა უნდა, ძალიან მინდოდა, რომ მეც იმ დარბაზში ერთხელ მაინც მეც ეკვა, თუმცა მე არ ამისრულდა ეს ოცნება, მაგრამ ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ჩემმა ბავშვებმა აასრულეს. ამ ტურნირამდე ჩვენი პირველი გასვლა იყო იტალიაში. ვერ გეტყვით ეს როგორი ნერვიულო, როგორი ემოცია იყო, მაგრამ მერე რომ მივხვდით, რომ ჩემი ბავშვები ძალიან კარგად ასპარეზობენ, ძალიან კონკურენციას უწევენ, გადადიან ფინალებში და ფინალებში იმდენი კატეგორია მოვიგეთ, რომ ამას ვერასდროს ვერ წარმოვიდგენდი და რეზონანსი იყო საბოლოო ჯამში იმდენად დიდი, რომ აი იმის მერე ყველა ქვეყანამ, ყველა ორგანიზატორმა დაიწყო ჩვენი სხვადასხვა ტურნირებში მიწვევა და მერე შემდეგი ტურნირი გავაკეთეთ ესპანეთში. სწორედ ამის მერე იყო, რომ აი ეს ჩვენი საოცნებო მოწვევა მივიღეთ და Blackpool-ი, რაზეც ვუყვები, რომ ეს მართლა ალბათ ყველა მოცეკვავის, მსოფლიოში ყველა მოცეკვავის ოცნება არის. ჩემი მთელი კარიერის განმავლობაში ჩემი ბავშვობის ოცნება იყო ამ პარკეტზე ფეხი დამედგა. დღეს იმიტომ ვარ ბედნიერი, რომ ეს შევძელი, რომ მე ჩემი თავი ვერა, მაგრამ ჩემი მოსწავლეები დავაყენე. Mi suerte estaba echada, ya lo sé. Y seguía hay un torrente dando vueltas por tu mente, amor. Lo nuestro solo fue casualidad. ეს იმდენად ემოციურია და იმიტომ არის ესე განსაკუთრებული, რომ ძალიან რთულია მოხდი ამ გარემოში, იმიტომ რომ ადვილად ხელმისაწვდომი არ არის ეს ყველაფერი და ალბათ ძნელი გასახსენებელია, ასე ვთქვათ, რთულია გავიხსენო. წლების წინ მხოლოდ ალბათ 1-2 მოცეკვავე არის ამ პარკეტზე ნამყოფი და ესე ვთქვათ, პირველად მოვახერხეთ ჩვენ, რომ საქართველოს ჩვენი საყვარელი დროშა ავაფრიალეთ ძალიან ბევრჯერ, რაც მთავარია. ბავშვები გადიან კლასიკურ ცეკვას, ბალეტი, ტანვარჯიში, აქვთ ჰიპ-ჰოპი, აქვთ კონტემპორარი, ანუ ძალიან ბევრ მიმართულებას გადიან და ეს ყველაფერი იმდენად ეხმარება, რომ ბავშვი გამოვიდეს, აი მას ძალიან აკადემიური ცეკვა ჩამოუყალიბდეს და დიდი მადლობა ყველა პედაგოგს, იმიტომ რომ ყველა წვლილი არის ამ წარმატებაში. ძალიან დიდი მოგცა ამ ტურნირმა. აი ეს პატარები არიან 9 წლის და 10 წლის ბავშვები, რომლებმაც
მსოფლიო ჩემპიონატის ფინალები იცეკვეს და 150 ბავშვიდან 5 და 6 მოცეკვავეს შორის მოხდნენ. მეტი мотиваცია რა უნდა იყოს ამათთვის. ამიტომ რა თქმა უნდა არ შევჩერდებით, წინ ვივლით. ასევე სამომავლოდ გვაქვს ძალიან კარგი გეგმები, რომელსაც განვახორციელებთ აუცილებლად და დარწმუნებული ვარ, რომ ბავშვებო იქიდან გამარჯვებულები დაუბრუნდებით, ხო ესეა? აი ნახეთ რამდენი მედლები და როგორი საყვარელი საჩუქრები მივიღეთ. სასწაული ბედნიერება, როცა იმ სცენაზე, რომელიც ჩემთვის ესეთი საოცნებო იყო, საქართველოს დროშა გაიშალა ამდენჯერ, აი ეხლა ძალიან ემოციური ვარ, მართლა არ ვიცი რამდენი ხანი დამჭირდება, რომ ეს გავაანალიზო და ცოტა ჩემი ნერვული სისტემა მოვიყვანო მწყობში. ასე რომ ვლოცავ მთელს ჩემს კოლექტივს, ქვეყანას ვლოცავ, იმიტომ რომ მართლა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ სფეროშიც ჩვენ გქონდეს ჩვენი პოზიცია და ვეცდებით, მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ამ ჩვენი ლამაზი დროშით ვიყოთ ამაყები და ქვეყანაც იყოს ამაყი ჩვენი წარმატებით. მზად ვართ, რომ ყველაფერი გავაკეთოთ ამისთვის. რამდენი ლამაზი და ნიჭიერი ერთად მართლა და როგორი შრომის მოყარეები. კი, ვლოცავ ყველას, ეს შენ მეუბნებოდი ახლა რომ უყურებდით, რომ ეს რასაც ხედავ, ყველა ოქროაო, რაც ჩამოიტანესო და პირველი ადგილები ეჭირათ ხელში. ხო, ანუ პირველი ადგილი და ძალიან მაგარია მართლა წარმატებები ყველას და კიდევ მეტი და მეტი ოქრო ჩამოიტანოთ საქართველოს. დიდ ბრიტანეთში ესეთი მსოფლიო მნიშვნელობის მსოფლიო ჩემპიონატზე რომ ამდენ ოქროს ამოიღო და ამდენჯერ ააფრიალებს საქართველოს დროშას მართლა საამაყო და საამაყო ბავშვები არიან მართლა წარმოუდგენლად. ეხლა რა გამახსენდა, იცი რომ უყურებთ, ეხლა ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილი, რასაც მიეძღვნეს მშობლების და ბავშვების ურთიერთობა, სიმკაცრეს, არა სიმკაცრეს, მოყვები რა, ეხლა ალბათ არ არის, ანუ შეიძლება ხო რომ მოყვე შენი შვილი ნიტა, რომელიც იყო ძალიან პატარა, ჩვენ ერთად თამაშობდით სპექტაკლში, მუსიკის ჰანგებში, ნიტა იქნებოდა ალბათ 5 წლის, თუ რა ძალიან პატარა იყო. ბავშვი იყო, არ ვიცი, მე ეგეთი აღზრდილი ბავშვი საერთოდ არ მინახავს მართლა. მამა ნახეო, ხო გაგიგია. ვერ ვიტყოდი და ესე იგი, ნუ დისციპლინაც არის და დისციპლინაც, რაც ნიტას ჰქონდა და დღემდე აქვს დარწმუნებული ვარ. ეს ნუ აღზრდის და იმ ვარჯიშების და იმ ცეკვის და რაღაცა დედის დამსახურება პირველ რიგში რასაკვირველია, მე ასე ვფიქრობ. და მახსოვს მე და არჩილ სოლოღაშვილმა წავიყვანეთ ნიტა რეპეტიციის მე რაღაცა პატარა დრო გქონდა, მე კიდე პრაგონი უნდა გქონდა გვიან და იქვე გადავედით ერთ-ერთ ფასტ ფუდში, ასე ვთქვათ. ბავშვი იყო შოკირებული, როდესაც ვაჭამეთ ბურგერი. იმიტომ რომ ნიტასთვის როგორც მახსოვს, რაღაცა ესეც სწორი კვება იყო შერჩეული და ბურგერი არ შეიძლებოდა მაშინ. მართლა შოკში იყო, 2 დღე ლაპარაკობდა, როგორც ერთ საერთოდ არ ამბობდა და მე მგონი მე ჩვენ თქვით, რომ აი იცოდეთ მშობლებო, რომ ჩვენ მას ბაჭამეთ ბურგერი და თუ დასჯა ჩვენ დავსაჯეთ. ხო, ყოველ შემთხვევაში ნახე რა შედეგი გამოიღო ამ დისციპლინამ, რომ დღეს ნიტა როგორც ცეკვავს, სადაც ცეკვავს და რა გოგოც არის, ალბათ პირველ რიგში ამ ყველაფრის დამსახურება, ამ დისციპლინის რა. და ამ აღზრდის. ხო, ნუ ახლა ესეც ფსიქოლოგმაც იგივე თქვა, რომ რაღაც დოზით ეს სიმკაცრე რაღაცა წესების დადგენა და ასე შემდეგ, ნუ საჭიროა. თუმცა არაერთხელ თქვით, რომ ამის გადამეტებაც ხო, რასაკვირველია. მოკლებაც საშიშია, გადამეტებაც საშიშია. ნიტას არაფერი არ მოკლებია არასოდეს და ყოველთვის ლაღი ბავშვი იყო. შესაბამისად, მან რაღაც ბალანსია რა, ეხლა რუსკარასაც რთული და საჭიერი არის ბალანსი, ძალიან რთულია, მართლა ის ოქროშუალედი იპოვო. მშობლმა, იმიტომ რომ როგორც ბავშვი უნდა აღზარდო, შენც უნდა აღიზარდო მშობლად, ხო მართალია, შენ სწავლობ. და იგივე მაგალითია რუსკას შემთხვევაშიც, ეხლა თამარა მეგონა რომ ფეხით ჩამოვიდო და ბათუმიდან ისეთები მოყვა, მაგრამ აი როგორი ლაღიც არის დღეს რუსკა და როგორი თავისუფალიც და ასევე ნინუცაც, ხო? ესე იგი არ შეიძლება რომ იქ რაღაც ისეთი ბალანსი არ გაეკეთებინა თამარს, რომ რაღაცა იცის. ხო, და გამოვკითხოთ. მე მგონი ძალიან საინტერესო გადაცემა გადასარევი, მაგრამ შენ ისეთი რაღაცნაირი მარიფათიანი აღმოჩნდი, რომ ამდენი ვისაუბრეთ ყველამ და შენ გამოძვერი.
არ გამოუძვერა, არ გიკითხავთ არავის და რა გინდათ შენზე არც როგორი მკაცრი მშობლები ყავდა. ახლა გეტყვით რა, მაგაზად ფიქრობდი გადაცემის მსვლელობის დროს, მე თვითონ აღვნიშნე რომ რაღაცა ადრე თითქოს მშობლები ამდენს არ ფიქრობდნენ, არ ითვალისწინებდნენ, იმიტომ რომ მეტი ამდენი ინფორმაცია არ ჰქონდათ, თუნდაც წვდომა ფსიქოლოგებთან და ასე შემდეგ. აი განსხვავებით კი არა და აქედან გამომდინარე მინდა ვთქვა რომ დედა ჩემი პირიქით იყო ზუსტად ის მშობელი, რასაც დღეს ვხედავ მე უფრო ხშირ შემთხვევაში რა. ნახე რას საკმაოდ ბევრს ვფიქრობდა, საკმაოდ ბევრ რამეს ითვალისწინებდა და მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ინფორმაცია არ ქონდა ამდენი, სულ ვამბობ, რომ ნეტამ შემეძლოს ვიყო ისეთი დედა, როგორიც ჩემს ბავშვობაში იყო დედა ჩემი და ახლაც ჩემთვის. მართლა. იმიტომ რომ არ ვიცი, მე მგონია რომ ამ გადმოსახედიდან მე ასე ვფიქრობ, არაფერი არ შეშლია. ალბათ შეშლია ახლა რაღაცები, მაგრამ ნუ ვინც დედაშენს იცნობს, დარწმუნებულია ამ ყველაფერში, ასაც ახლა შენ საუბრობ. ხო, და მამას რაც შეეხება, მამასთან არა. აი ხო ცოტა რომ კლასში ხარ რო ავიწყდება დაახლოებით. აი რაღაცნაირი ზოგი მამა რომ არ არის ჩართული, ხო ხშირ შემთხვევაში მით უმეტეს ჩემ ბავშვობაში ასე იყო, რომ უმეტესი მამა არ იყო ჩართული თავის შვილის აღზრდაში. ნუ არ ეცალათ ახლა. არ ეცალათ და თან რაღაცა დედაზე იყო ყველაფერი. ხო, მოდი სიმართლე ვთქვათ რა. უფრო დედაზე იყო ეს ყველაფერი გადმოტანილი და მამა უფრო ფინანსურ მხარეს უზრუნველყოფდა ასე ვთქვათ. ხო, შესაბამისად ამ მამაზე ესე დიდად ვერაფერს ვერ ვიყო. მამა მიდის სანადირო, დედა ბავშვები გამოქვაბულში ელოდებიან. ეგრეა. ხო. მოდი ახლა ჩვენ ამოვისუნთქოთ ცოტა და ჩვენს მაყურებელს, და ჩვენს მაყურებელს ერთად ჩაურთოთ საინფორმაციო. ჩაურთოთ შენგენაც ვარ და ჩვენ დავუბრუნდეთ ისე შემდეგ. რა თქმა უნდა, პირველები ეთერში. და აი დაგიბრუნდით პირდაპირ ეთერში და დადგა ჩვენი ძვირფასი მაია ხერხეულიძის დრო ჩვენს ეთერში თავისი უმშვენიერესი და საინტერესოესი რუბრიკით ექიმის რჩევები და მე მგონია სტუმარზე მოვდი უმშვენიერესი. სტუმარი ძალიან მნიშვნელოვანი სხვათა შორის. ნამდვილად და ძალიან რომ გვიყვარს და ყოველთვის რომ გვინდა ვუსმინოთ და არ გაჩერდეს არასოდეს. და თუ ვინ არის ეს სტუმარი თქვა? აუცილებლად უნდა თქვა. ბიძინა კოლუმბეკოვი ეყოლება ქავატონ მაიას სტუმრად და ისაუბრებენ ასთმაზე, ბრონქულ ასთმაზე. თუ არ ვწდები, ხო, საინტერესოა ძალიან. ჩაუჯდეთ? აუცილებლად. ჩაუჯდეთ და ჩვენ შაბათამდე ზედასასუნთქი გზები ხო იცი? კი ბატონო. მაინტერესებს. ჩვენ შაბათამდე დავემშვიდობოთ ჩვენს მაყურებელს. დავემშვიდობოთ. დროებით. რუბრიკას წარმოგიდგენთ ავერსის ბრენდი დეკლარი. დეკლარი, შვეიცარიული კოსმეტიკა ქალისა და მამაკაცის მგრძნობიარე კანისთვის. მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, გაზაფხულის სეზონი დადგა და გაზაფხულზე ტრადიციულად იმატებს ხოლმე ალერგია, მათ შორის ბრონქული ასთმა, ალერგიული რინიტი და სწორედ ეს იქნება დღეს ჩვენი ძირითადი თემა საუბრის, თუმცა მანამდე რა თქმა უნდა გაგახსენებთ, რომ რუბრიკა ექიმის რჩევების სპონსორია შვეიცარიული პრემიალური ხაზის ბრენდი დეკლარი, რომელიც სპეციალურად არის შექმნილი მგრძნობიარე კანისთვის. ეს არის ბრენდი, რომელიც 50 წლიანი გამოცდილებით პოზიციონირებს მსოფლიოს ბაზარზე და ბრენდი, რომელიც მთლიანად ორიენტირებულია შედეგზე. მას ასე დღეს ყველაზე ხშირ პრობლემაზე, რაც ხდება ხოლმე გაზაფხულის სეზონზე, ალერგიებზე ვისაუბრებთ და ამ თემაზე სასაუბროთ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია, მე მგონი ყველასთვის ძალიან საყვარელი ექიმი, მედიცინის დოქტორი, იმუნოლოგი, ალერგოლოგი, ბატონი ბიძინა კოლუმბეკოვი. ძალიან დიდი მადლობა ბიძინა სტუდიაში მობრძანებისთვის, რომ გამონახე დრო და დღეს ჩვენი სტუმარი ხარ და ალბათ გავიხსენოთ, რომ ეს არის თვე და ეს არის დღეები, კვირა, რომელიც არის დაკავშირებული მსოფლიო ასთმის დღესთან, რომელიც ტრადიციულად არის 6 მაისი და ალბათ დავიწყოთ საუბარი ბრონქულ ასთმაზე, პრობლემაზე, რომელიც საკმაოდ ხშირად ხდება ნებისმიერი ასაკის ადამიანებში და რამდენად ხშირია ამითი დავიწყოთ, რა უპირატესად როგორ ვლინდება, ეს არის სეზონური ხასიათის ვთქვათ მდგომარეობები, რა პრობლემას იწვევს და რა იწვევს ამ დროს გამწვავებების სიხშირეს და როგორ შეიძლება გამოვლინდეს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის და ამ შესაძლებლობისთვის, ყოველთვის ასიამოვნოა ჩემთვის აქ ყოფნა. ბრონქული ასთმა ნამდვილად არის რესპირაციული დაავადების და ზოგადად მედიცინის ერთ-ერთი გამოწვევა და ყველაზე შეიძლება ითქვას გავრცელებული ხშირი დაავადება.
ბრონქული ასთმის ზუსტი სტატისტიკა მსოფლიოში ცნობილი არ არის, მაგრამ საშუალოდ ის 334 მილიონი ადამიანის პრობლემაა. ამიტომ უკვე ამ ციფრებითაც ნათელია, რომ რამდენად მნიშვნელოვანია. სერიოზული პრობლემაა. ძალიან სერიოზული. თვითონ ბრონქულ ასთმას ჩვენ მოგვეხსენება რამოდენიმე ასპექტი არსებობს, როდესაც რაღაც მიზეზების გამო მისი დიაგნოსტიკას ყველამდელ ასაკში ბოლომდე ვერ ვახდენთ, გამომდინარე იქიდან, რომ მისი დიაგნოსტიკის ოქროს სტანდარტად ითვლება სპირომეტრიული გამოკვლევა, რომელიც არის ძალისხმევაზე, ბავშვის მზაობაზე, ასაკობრივზე პირველ რიგში და გონებრივ ინტელექტუალურზე დამოკიდებული. შესაბამისად, ხშირად არის პაციენტების რაოდენობა, რომელიც მიანიშნებს, რომ ის ბრონქული ასთმისკენ მიდის, მაგრამ ბოლომდე დეფინიტიური დიაგნოზის დასმა ჩვენ გვიჭირს. ბრონქული ასთმის მზარდი დინამიკა არის ჩვენი ქვეყნის მასშტაბით ბოლო წლების განმავლობაში, რასაც ვხედავთ ჩვენ თუ მსოფლიო ტრენდებს, ზოგადად დაავადების გავრცელების შევხედავთ, ასთმას ვგულისხმობ, ალერგიული რინიტიც, ასე ვთქვათ, მასთან ერთად დგას, იმიტომ რომ ბრონქული ასთმის მქონე ადამიანების 90% ალერგიული რინიტი აქვს, ესეც ვთქვათ. ძირითადად ამ ტიპის დაავადებების ფართო გავრცელება არის განვითარებულ ქვეყნებში. განვითარებად ქვეყნებში ამ ტიპის დაავადებების გავრცელება ნაკლებია. ეხლა აქ რასაკვირველია, ბევრი ასე ვთქვათ თეორია შემოდის, რომელიც ბოლომდე დამტკიცებული არ არის, თუმცა ჰიგიენური ცხოვრების ვთქვათ ეს ამ წესთან მიმართებაში ვთქვათ ყველაფერი ნაკლებად ასე ვთქვათ ბუნებრივი და უფრო მეტად ხელოვნური გარემო, რაფინირებული საკვები, ბევრი ფაქტორი, ჭარბი ანტიბიოტიკის, ნაკლები ინფექციები იმუნური სისტემას მოკეთ გადახრის ალერგიის გზისკენ და ერთ-ერთი თეორია. თუმცა ჩვენ ასევე არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ხშირად მეკითხებიან ჩემთან მოსული პაციენტებიც, რომ გენეტიკური საფუძველი შეიძლება იყოს ამ დაავადების. რა თქმა უნდა, ოჯახური განწყობას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, მაგრამ წმინდა წყლის გენეტიკურ მემკვიდრულად გადაცემულ ან მონოგენურ ან პოლიგენურ დაავადებად ასთმა რა თქმა უნდა არ ითვლება, თუმცა განწყობას ყოველთვის ვითვალისწინებთ. თუმცა ჩვენ ყოველთვის ვითვალისწინებთ, იმიტომ რომ მშობლებს თუ ასთმა აქვთ, ეს არის ყოველთვის მაღალი სიხშირე ბავშვთანაც, რომ რა თქმა უნდა, მაგის რისკი, მაშინ რისკი ბუნებრივია იზრდება. ეხლა ერთი მნიშვნელოვანი დეტალი, რაც ასთმასთან მიმართებაში მინდა ვთქვა, ხშირად არის სიმპტომების ერთობლიობა ან განწყობის სხვადასხვა მინიშნება, როდესაც ადამიანები თვითონ ვერ ხვდებიან ან ვერაც ცნობიერებენ ასთმა აქვს თუ არა. ესეც მინდა რომ ჩამოვთვალოთ, რა თქმა უნდა, კარდინალური სიმპტომი არის მსტვინავი ხასიათის სუნთქვა, ასევე არის შებოჭილობა გულმკერდის და ხველა, რომელიც მშრალი და შემაწუხებელია და თუ ეს ყველაფერი დიდხანს გრძელდება და ეს ყველა სიმპტომი ან რომელიმე მათგანი უნდა წარმოიქმნებოდეს ან ალერგენთან კონტაქტის ან ფიზიკური აქტივობის, ან ვირუსული დაავადების შემდეგ. და თუ ამას აქვს განმეორებითი ხასიათი 2 და 3 ეპიზოდი მაინც დაფიქსირდა, სასურველია რომ კონსულტაცია გავიაროთ ექიმთან. პირველ რიგში თუ ბავშვია პედიატრი, მოზრდილი ოჯახის ექიმი და დაყვალიანდება პაციენტი, იმიტომ რომ ხშირად ჩვენ თანამედროვეობას და ასთმა ზოგადად ერთი პრობლემა აქვს, რომ ადამიანებს საინჰალაციო წამლების და ჰორმონალური მედიკამენტების ეჩინიათ. თანამედროვე საინჰალაციო პრეპარატები განსხვავებით პრედნიზოლონისგან, დექსამეტაზონისგან, მათ ბიოშეღწევადობა, ანუ გვერდითი მოვლენები პრაქტიკულად არ აქვს. ამიტომ ადამიანებს არ უნდა შეეშინდეთ სწორი შეფასების, სწორი დიაგნოზის, სწორი მკურნალობის, იმიტომ რომ ეს არის მერე გარანტია იმისა, რომ ეს დაავადება არ დაპროგრესირდეს და ჩვენ მოგეხსენებათ სხვადასხვა ეტაპები გვაქვს მისი მართვის, პირველი, მეორე, ხუთამდე საფეხურია და რაც უფრო ზემოთ ავდივართ, უფრო რთული და ბევრი წამალი გვჭირდება. თუ პაციენტი ადრეულ პერიოდში დაიწყებს სწორ მართვას და მკურნალობას, დღეს თანამედროვე მედიცინა იძლევა მის საშუალებას, რომ არაჩვეულებრივი წამლები შევარჩიოთ. ხშირად პირველი ეს განაჩენი არ არის არც ერთ შემთხვევაში და ეს ძალიან სტიგმატიზირებულია სამწუხაროდ, იმიტომ რომ ყველას გონია, რომ უიმე ბრონქული ასთმა აქვს, ესე იგი მისი ცხოვრების ხარისხი იქნება ძალიან დაბალი, ვერ ჩაერთვება რაღაცა სპორტულ აქტივობებში, ვერ იცხოვრებს ისე როგორც დანარჩენი ყველა, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ ესე არ არის. მართვაზეც მინდა რომ ორი სიტყვა თქვათ, რა მედიკამენტებია ძირითადი, რომელიც გამოიყენება ასეთ შემთხვევაში. შეიძლება ასე ითქვას, რომ ბრონქული ასთმის მკურნალობის გარკვეული სტრატეგიული ცვლილებები მოხდა ბოლო 5 წლის განმავლობაში, რასაც გარკვეული პრინციპული მნიშვნელობაც აქვს, პირდაპირ უნდა ვთქვათ. 2019 წლამდე მსოფლიო მედიცინა დაწყებული 50-იანი წლებიდან ასთმის შეტევის და ასე ვთქვათ მთავარ ერთ-ერთ მკურნალობის საშუალებად სალბუტამოლს იყენებდა, ანუ ყველა იცნობს ამას და ესეც ეძახიან ლურჯი ცისფერი ინჰალატორი, რომელსაც ადამიანები აი რაღაცა თავისი მარტივი ხელმისაწვდომობის ფასის სიაფის გამო და სწრაფი შვების განცდის გამო მთელ მსოფლიოში უპირატესობას ანიჭებდნენ. მაგრამ ბოლო წლების განმავლობაში ეს 20 წლიანი დაკვირვებამ გამოავლინა, რომ რაც უფრო მეტ ინჰალატორს იყენებს ნებისმიერი ასაკის პაციენტი, მას დაავადების, დამძიმების და პროგრესების რისკი ეზრდება. ამიტომ დღეს შეიცვალა ის, რომ გაჩნდა ის და არსებობს ისეთი წამლები, რომლებიც შეიძლება გამოვიყენოთ არა მუდმივი გამოყენებით, არამედ სპაზმის მოხსნელ
მედიკამენტებთან ერთად თან ახლავს ანთების საწინააღმდეგო საშუალებები და ჩვენ მათ ვიყენებთ პირველი მეორე საფეხურის ზოს მხოლოდ სიმპტომურად. აი მსუბუქი და საშუალო მიმდინარეობის დღეს საჭიროებაც არ არის რომ მუდმივ წამალზე დავტოვოთ პაციენტი. მხოლოდ ვეუბნები რომ ამათ უბრალოდ ეს მიმდინარეობა აუცილებლად ექიმმა უნდა შეაფასოს, რა თქმა უნდა. სირთულეს იმძიმეს განსაზღვრავს პირველ რიგში სიმპტომების სიხშირე და რაოდენობა და მასზე დაყრდნობით, რა თქმა უნდა, პარაკლინიკური ტესტების დახმარებით ეს იქნება სპირომეტრია, ამოსუნთქულ ხაერში აზოტის ოქსიდი. აი სისხლში განსაკუთრებით ბავშვთა ასაკის, ასე ვთქვათ, მშობლებს, რომლებიც გვისმენენ, მინდა უთხრა, რომ აი ეოზინოფილების რაოდენობა, რომელიც მყარად და აუხსნელად დიდი ხანი 3, 4, 5 ანალიზში მიყვება ბავშვს, ეს ერთ-ერთი მინიშნება, რომ არ წავიდეს ალერგიული კასკადი, ანუ ატოპიური მარში ჩვენ რასაც ვეძახით. ამიტომ ასეთი ტიპის მინიშნებების დროს, სწორი ამოცნობის დროს ეს თანამედროვე პრეპარატები იძლევა საშუალებას, რომ პაციენტს პრაქტიკულად ეხლა ჩვენ ასთმის ფორმებზე არ გვითქვამს ორივე სიტყვა დღეს თანამედროვეობაში ადრე ესე იყო ალერგიული და არალერგიული ასთმა. დღეს ცოტა მეტად ჩაიშალა, ჩვენ ამას ფენოტიპებს ვეძახით და გამოიხატა რამოდენიმე ვარიანტი, რომელიც ალბათ დიდებმაც და პატარებმაც, ასე ვთქვათ, მათთვის სასარგებლო იქნება ეს ჩამოვთვალოთ. ყველაზე ხშირად გავრცელებული ვარიანტი ასთმის არის რასაკვირველი ალერგიასთან შეჯაჭვული ასთმა. ეს უფრო მარტივად გამოსაცნობია, ბავშვობიდან მოყვება პაციენტს და სხვადასხვა გამღიზიანებელზე და სხვადასხვა ალერგენზე ვლინდება. მასთან ერთად იზრდება ამ პაციენტების დიდ ნაწილს ან კანის დერმატიტი აქვს, ანუ ატოპიური დერმატიტი კი ეგზემა, ხშირად მათ როგორც უკვე წეგან ვახსენეთ, რინიტი აქვს, სეზონური თუ არასეზონური და რა თქმა უნდა, ხანგრძლივი რინიტის გამო ამ პაციენტებს ასევე შეიძლება ქრონიკული რინოსინუსიტი პოლიპოსთან ერთად ჩამოუყალიბდეთ. აი ხშირად ეს კასკადი, ანუ ცხვირი წიაღები და ბრონქები, როგორც ერთი სისტემის ნაწილი. მეორე ფორმის ასთმა გამოყოფილია და ფენოტიპირი, ეს არის გვიან შეძენილი ეოზინოფილური ასთმა, როდესაც არასოდეს არაფერი არ ჰქონდა და რაღაც ასაკი და ეს ასაკი ძირითადად 30 და პლუსია, როცა ადამიანს ეს ჩემს მიერ ზემოთ ჩამოთვლილი სიმპტომები ეწყება. ძირითადად ქალბატონები არიან, აქ პრევალირებენ ქალბატონები. ძალიან ხშირი არის ხოლმე, რომ საიდან უნდა მქონდეს მე, ეს არ იყო თავიდან არ მქონია და ეხლა ხო არ გავხდი ალერგიული. რა თქმა უნდა, ამიტომ ბუნებრივია ჩდება ხოლმე კითხვა, რატო დამემართა მეს. აქ შემოდის პროფესიული ნაწილი, სად მუშაობდა და სად ატარებდა ცხოვრების დიდ ნაწილს. აქ შემოდის პოლუტანტები, ანუ რა ტიპის ქალაქში და ყოფა ცხოვრება გვაქვს ჩვენ, მანქანის გამონაბოლქვი და სამშენებლო მტერი და ეს ყველაფერი და სიგარეტის კვამლი, რომელიც რა თქმა უნდა საბედნიეროდ კანონმდებლობით პასიური მწევლობისგან ეხა მეტანაკლებად დაზღვეულია ჩვენი მოსახლეობა, თუმცა ოჯახებში ეს ხშირი შემთხვევაა მაინც და ამას განსაკუთრებით ყურადღებას ვამახვილებთ. განსაკუთრებით ბავშვის სადაც არის, რა თქმა უნდა, კატეგორიულად არ შეიძლება. მესამე ვარიანტი არის გამოყოფილი ასთმის ხველის ვარიანტი, როდესაც შეიძლება ადამიანს ახველებდეს ასაკისა და მიუხედავად და მეტი სხვა სიმპტომი არ იყოს. სწვენა არ იყოს და ამიტომ ძალიან უჭირდეს თქვა, რომ ეს არის თქვა დაკავშირებული ასთმასთან. და დადის ექიმიდან ექიმთან, რამოდენიმე სპეციალისტის ჩართულობა ხდება ხოლმე საჭირო. ასევე ფორმა არის ჭარბწონასთან დაკავშირებული და მხოლოდ როგორც ქრონიკული ნელი ანთება სიმსუქნე არის ასთმის მიზეზი. აი ეს ძირითადი მიზეზებია ძირითადად ასთმის ვარიანტებს შორის, ამიტომ ასთმა შეიძლება ნებისმიერ ასაკში დაემართოს ადამიანს და თუ მას აქვს კიდევ ერთხელ ამბობ ხველა, გულმკერდის შებოჭილობა, მწვინავი ხასიათის სუნთქვა და ამას აქვს განმეორებადი ხასიათი, აუცილებლად სხვა რაღაცაზე ვლინდება, ეს ნიშნავს, რომ აუცილებლად ექიმთან უნდა მივიდეთ, იმიტომ რომ დროულად მოხდეს დიაგნოსტიკა და დროულად მოხდეს მკურნალობა. ვიცი და მაინც მინდა ვთქვა, სწორედ 5 წლამდე ასაკის ბავშვებზე, იმიტომ რომ ჩვენ ვთქვით, რომ თუ ვთქვათ 6 წლის მერე ჩვენ პრინციპში არ გვიჭირს დიაგნოსტიკა და ჩვენ გვაქვს საშუალება ეგ სადაც სრულად შევისწავლოთ ფილტვის ფუნქციური ტესტები და აქედან გამომდინარე სწორად ვთქვათ, ეს არის თუ არა ასთმა, არის თუ არა ამ შემთხვევაში ბრონხოსპაზმი, როგორ ვიქცევით 5 წლამდე ასაკში. თქვა ჩვენ გვყავს პაციენტი, რომელსაც ხშირად უვლინდება, დედა თვლის, რომ ეს ყველა შემთხვევაში იყო ვირუსული ინფექციასთან დაკავშირებული, თუმცა გახანგრძლივდა, გაგრძელდა, ბევრჯერ მოუწია ამ მიზეზით თქვა სტაციონარში მკურნალობა, ბევრჯერ მოუწია სხვადასხვა სახის საინჰალაციო საშუალებები, აი როგორ უნდა მოვიქცეთ ამ შემთხვევაში 5 წლამდე ასაკში. ეს ძალიან საინტერესო საკითხია ზოგადად და პრაქტიკული ღირებულების და მნიშვნელობის ჩვენთვის ყველასთვის. როგორც თქვენ აღნიშნეთ, კალდომაია, რა თქმა უნდა, დიაგნოზის ვერიფიცირება ბოლომდე, ასე ვთქვათ, რომ დავსვათ საბოლოო დიაგნოზი, იმიტომ რომ ერთი მნიშვნელოვანი განმარტებაც უნდა ვთქვათ, რომ ასთმა არის ქრონიკული სასუნთქი გზების ანთება. ამიტომ როდესაც ამ დიაგნოზს ვსვამთ, რასაკვირველია, აქ არის სრული პასუხისმგებლობა, რომ ეს დაავადების კასკადია ჩართული, რომელიც სადღაც შეიძლება იყოს სრული რემისია მიღწეული, მაგრამ როდის შემოbrunდება ჩვენ არ ვიცით. ამიტომ პაციენტი მუდმივი ყურადღებისა და რჩება. მაგრამ განსხვავებული სიტუაცია გვაქვს სკოლამდელ ასაკში, როგორც თქვენ აღნიშნეთ. აი ნებისმიერი ხიხინი და სწვენა, რომელიც 5 წლამდე ასაკის ბავშვს ემართება, არ გადადის საბედნიეროდ ასთმაში. დიდმა ლონგიტუდინალურმა გახანგრძლივებულმა კვლევებმა აჩვენა, რომ ბავშვები, რომლებიც სკოლის ასაკამდე ავლენდნენ ასთმისთვის დამახასიათებელ სიმპტომო კომპლექსს,
ძირითადად ვირუსთან შეხვედრისას და არა მარტო, თუმცა ვირუსი წამყვანია, მათ 80% ზრდასთან ერთად ეს ეკარგებათ. მაგრამ სად გადის ის ზღვარი? ბევრი მშობელი გეკითხება, აი როდის არის, ასე ვთქვათ, ის 20% მე არ გამომეპაროს ამის მეშინია, როდის დავიწყო ამის შეფასება. რა თქმა უნდა, 3 წლის ასაკის შემდგომ თუ განმეორებადი ხიხინის ეპიზოდებია, თუნდაც ვირუსთან შეხვედრის შემდგომ, სასურველია რომ ამ პაციენტმა და ოჯახმა რისკის ჯგუფი გამოავლინოს. ყველაზე დიდი რისკი, ვისაც რჩება ეს ასთმა და უგრძელდება მთელი ცხოვრება, არის ის ბავშვი, რომელსაც დედა ან მამა ყავს პირველ რიგის ნათესავი, რომელსაც აქვს თან კვებითი ალერგია და კანის ატოპიური დერმატიტი და წეღანმე ეზინოფილების სტაბილური 5%-დან მეტი ციფრი ვახსენე სისხლში, რომელსაც მუდმივად უყურებს ამას ექიმიც და მშობელიც. აი თუ ასეთ ბავშვს უკვე ალერგოლოგთან მოსვლით ან პედიატრის დაკვალიანებით გარემოს მიმართ რომელიმე ფაქტორზე, სახლის მტვერი, ნესტის ალერგენი, სეზონური ალერგენი ან ცხოველური ეპითელი თუ სახლში ექსპოზიცია ცხოველების აღმოაჩნდება დადებითი, ამ პაციენტს აქვს ყველაზე დიდი რისკი, რომ ეს ასთმაში გადავიდეს, რაზეც ჩვენ ახლა 20%-ზე ვსაუბრობდით. ამიტომ 3 წლის ასაკის შემდეგ ვირუსული ინფექცია, მაგრამ ალერგიული სენსიბილიზაციის გამოვლენა სწორედ გვაზღვევს იმ მოვლენისგან, რომ ჩვენ თუნდაც თუ საჭიროა 5 წლის ასაკის მერე სპეციფიკური იმუნოთერაპია შევთავაზოთ, შევაგუოთ ალერგენს. ანუ ეს არის ჯგუფი, რომელიც პედიატრებისა და ალერგოლოგების ყველაზე საყურადღებო ჯგუფია და ერთი მნიშვნელოვანი უნდა ვთქვა კიდე მშობლებისთვის, ხშირად გეტყვია, რომ კი აღმოაჩნდა ალერგია ჩემს შვილს, მაგრამ ვგრძნობთ, რომ ჩვენ ინფექცია, ესა პრობლემა მხოლოდ ვირუსთან დაკავშირებით გვირთულდება. ალერგოლოგიური სენსიბილიზაციის დადასტურების შემდეგ ერთი მთავარი ამბავი რაც გახლავთ და ხშირად ამას განმარტებას ვაძლევთ მშობლებს, რომ იშლება ზღვარი მარტივ და რთულ ვირუსებს შორის. ალერგიულ ბავშვს უკვე ყველა უბრალო გაცივებაც კი რთულად შეიძლება მოევლინოს, ამიტომ მათი მონიტორინგი თუ სიმპტომები ხშირია, ჩვენ ვეძახით მას ბაზისურ მკურნალობას შეთავაზება. ბევრი სხვადასხვა საშუალებაა, ხშირად ეს აბია და საღეჭია, ხშირად აეროზოლიც გჭირდება რამოდენიმე თვე. ეს აზღვევს ბავშვს მაქსიმალურად, რომ აი ეს ცუდი, რასაც ქვია, გახანგრძლივებული და ქრონიკულად მიმდინარე ასთმა არ დაემართოს. ისინი არ შემიძლია, რომ ერთი კითხვაც არ გითხო, ეს არის ჩვენთან საკმაოდ ხშირი პრობლემა და ინჰალაციო საშუალებები, რომელიც ხშირად ჩვენ ვიცით, რომ ჰორმონალურ საშუალებებს წარმოადგენს და ძალიან ხშირად ხოლმე მშობლები, ვთქვათ, თავს იკავებენ ასეთი მკურნალობისგან, იმიტომ რომ თვლიან, რომ ამ ასეთ მკურნალობას ბევრი გვერდითი მოვლენა აქვს, განსაკუთრებით ბავშვთა ასაკში, ვთქვათ, ზრდაზე ზემოქმედება და ასე შემდეგ და აი ეს არის ხოლმე ხშირი პრობლემა და მოდი ესეც უთხრათ ჩვენს მშობლებს. კი ბატონო. ეს პარადოქსი, რასაც მივანიშნებ, ახლა უნდა ვთქვა, აი მშობლებს ძალიან ემარტივებათ და ეუბრალოვებათ დექსამეტაზონის დალევა თავისი შვილისთვის, ვიდრე ჩვენს მიერ გამოწერილი აეროზოლური წამის მიღება. ეს ხო პარადოქსია ნამდვილი. მე მინდა ვთქვა, დასალევ სისტემურად გამოყენებულ სტეროიდის რისკზე. ეს დადგენილია და ძალიან დიდი მეტაანალიზური კვლევებით, რომელსაც რო იტყვიან, აი წყალი რო არ გავივა, დადასტურებულია, ორჯერაც კი ცხოვრების რაღაც ეტაპზე სისტემური კურსი სტეროიდის ჩატარებული ვისაც აკადემიას რისკი ეზრდება. დიაბეტის განვითარების, მეტაბოლური ცვლის დარღვევის, ნეიროფსიქიატრიული გართულებების, ძვლის გამოფიტვის. ამიტომ ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ და რა შეგვიძლია. სისტემურად არ მივცეთ ჰორმონი, ეს არის დექსამეტაზონი და ყველა მისი ანალოგი რასაკვირველია. ამიტომ თუ ჩვენ ვსაუბრობთ ისეთ პრეპარატებზე, რომელსაც საინჰალაციო გზით ვაწვდით, აი სოფლიო მედიცინის, შეიძლება ასე ითქვას 30-35 წლის, აი ბოლოს 3 დეკადის გარღვევა სწორედ ის არის, რომ ამ ტიპის პრეპარატებს პრაქტიკულად ბიოშეღწევადობა, ანუ სასუნთქი გზებიდან სისხლში და სხვა ორგანოებთან გადატანის შესაძლებლობა 1%-ზე ნაკლებია. ამიტომ არანაირი პრაქტიკული გვერდითი მოვლენა, თუმცა მედიცინა არ არის ესე ყოველთვის ყველაფრისგან თავისუფალი, ჩვენ მონიტორინგსაც ვაკეთებთ, თუ საჭიროა ხანდახან მოზრდილ ადამიანს, რომელსაც მე საინჰალაციო წამალი დაუნიშნე, ქალბატონი მაგათად ვეუბნები, რომ ძვლის ოსტეოპოროზი მაინც ამ წელიწადში ერთხელ უნდა შევამოწმოთ. თვალის ექიმთან უნდა წავიდეთ, რომ კატარაქტა არ გამოგვეპაროს, ამიტომ რა თქმა უნდა ეს ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, როგორ გავაკეთოთ მონიტორინგი, მაგრამ იმის თქმა მინდა, რომ საინჰალაციო მედიკამენტები რა თქმა უნდა ისე არ იწოვება ზრდაზე პრაქტიკულად თანამედროვე საშუალებები ხაზოვან ზრდაზე არ მოქმედებს, ამიტომ მათ რა თქმა უნდა მედიცინაში არის რისკისა და სარგებლის დანაფარდობა, ამიტომ ჰორმონს ნიშნავთ მხოლოდ იმ შემთხვევაში საინჰალაციოს, როცა მისი სარგებელი მეტია ვიდრე შესაძლო პოტენციური რისკი. ხანდახან პაციენტისთვის ტაბლეტირებული არაჰორმონული საშუალებებიც არსებობს, ბევრი ანტიჰისტამინური საშუალება. რა თქმა უნდა, ამიტომ ჩვენ ეტაპურად ამას უდგებით პედიატრთან ერთად თუ ბავშვთა პოპულაციაზე ვსაუბრობთ, რომ რა სართულის, რა მასშტაბის მკურნალობა ავირჩიოთ. თავარი რაც შეიძლება ითქვას, აი რეზიუმის სახით, როგორც ჩემი სპეციალისტისგან თქვა, რაც უფრო ადრე იწყება სწორი ინტერვენცია, სწორი შეფასება და პირველადი და მეორეული პრევენციული ღონისძიებები, პრაქტიკულად მათ არ ურთულდებათ ეს დაავადებები, ძალიან მინიმალური გამონაკლისია, რომ
ვინმე საშუალო და აი ძიმე ასთმაზე ხო საერთოდ არ ვსაუბრობთ, როდესაც ადამიანი მაღალ საინჰალაციო სტეროიდებზე იყოს, ეს დოზებზეა დამოკიდებული. ამიტომ ადრეული ჩარევა, სწორი მართვა, პედიატრს მე ხშირად ვეუბნები ხოლმე, რომ აუცილებლად პედიატრი არის ჩვენი პირველი დამხმარე, როგორც მოზრდილ ასაკში ოჯახის ექიმი. პირველად რგოლის მართვა ამ დაავადებების და ამ ცოდნის ამაღლება, ასევე ასე ვთქვათ, ერთი და მნიშვნელოვანი საშუალო საქმეა, რომ ეს პაციენტები ყველანი იყვნენ მოვლილები. გეთანხმებით, ძალიან დიდი მადლობა, ნაბადნობიძინა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი მაყურებელი გაითვალისწინებს ყველა იმ რჩევას და რეკომენდაციას, რომელიც თქვენ ახლა უთხარით და ტრადიციულად ჩემს მაყურებელს ჯანმრთელობას უსურვებ. რუბრიკას წარმოგიდგენთ ავერსის ბრენდი დეკლარი. დეკლარი, შვეიცარიული კოსმეტიკა ქალისა და მამაკაცის მგრძნობიარე კანისთვის.